მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პოზიციის ლაივს, მე ვარ ლევონ სანიკიძე. დღეს კიდევ ერთი ცხელი პოლიტიკური დღე იყო. მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა ამ ქვეყანაში დიქტატურის დამყარებისკენ და დღევანდელი დღეც არ იყო ბოლო ორ კვირაში გამონაკლისი, იმიტომ რომ ფაქტობრივად უსწრაფესი მეთოდებით ივანიშვილი ამყარებს ამ ქვეყანაში ჩეჩნეთის ყველაზე ცუდ ვერსიას, რაც კი შეიძლება იყოს. დღეს არაერთ მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად და თანაწამყვანებთან ერთად, იმიტომ რომ ამ ფორმატში სტუმრები არ გვყავს, თანაწამყვანები არიან. ჩემთან ერთად იქნებიან დღეს ქალბატონი ეკა ხერხეულიძე, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, ადამიანი, რომელიც ეროვნული მოძრაობიდან მოყოლებული, კარგად იცნობს ამ ქვეყანაში რუსული გავლენის კონტექსტს და ჩვენთან ერთად იქნება დღეს ბატონი გია ბუღაძე, ყველასთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი ამაგი აქვს ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლაში. მინდა მოგესალმოთ. მიხარია რომ დღეს ვართ ერთად და პირველ რიგში მე მაინც მინდოდა და ამიტომ გადავწყვიტე რომ დღეს თქვენთან ერთად მე ვყოფილიყავი რომ ვისაუბროთ იმ სამარცხვინო მცდელობაზე, რასაც წულუკიანის უბადრუკი ეს ღალატის კომისია აკეთებს. პირდაპირი ბრძანების შემსრულებელია ცალსახად, რომ ამ ქვეყნის ისტორია გადაწეროს და დღეს ჩვენ მოვისმინეთ, რომ ვარდების რევოლუცია თურმე არ ყოფილა რევოლუცია, ეს ყოფილა სახელმწიფო გადატრიალება და ეს არის შესასწავლი. იმის დასადგენად თუ ვინ იყო ამ სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზატორი. რაზეც დღეს მიხეილ სააკაშვილმაც ისაუბრა თავის სასამართლო პროცესზე და ამასაც ბუნებრივია შევეხებით. ქალბატონო ეკა, მინდა რომ თქვენი თქვათ გახსნითი სიტყვა, იმიტომ რომ ვარდების რევოლუცია არის ჩემი აზრით 9 აპრილის შემდეგ, 91 წლის 9 აპრილის შემდეგ ამ ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი. როცა საქართველო დაადგა რეალური სახელმწიფოებრიობის გზას, რამაც ჩემ თაობას და მე პირადადაც მომცა თავისუფალ საქართველოში გაზრდისა და აღზრდის შესაძლებლობა და როდესაც ამის გადაწერა აი ესეთი უხეში ფორმით და წულუკიანისნაირი ადამიანის ხელით ხდება, არის განსაკუთრებით შეურაცხმყოფელი. თითოეული ჩვენგანისთვის და რაც მთავარია საქართველოს ისტორიისთვის. თქვენ ბევრჯერ გინახავთ ეს სახელმწიფო გადატრიალების შემდეგაც, როდესაც ზუსტად გამსახურდია სახელის ხსენება იყო აკრძალული და ზუსტად იგივეს აკეთებენ ახლა. მე მგონია რომ ვარდების რევოლუციის მიღმა და მიხეილ სააკაშვილის მიღმა ქართულ ოცნებას უბრალოდ სიტყვა რევოლუციის ეშინია და ცდილობს მათ შორის ეს სიტყვა გადატრიალებით შეცვალოს. გონია რომ ნაკლებ რაღაცა სენტიმენტს იწევს ქართულ საზოგადოებაში. თქვენი აზრი რომ მითხრათ აი ამ მარაზმთან დაკავშირებით. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ბატონ გიას. ძალიან ძვირფას ადამიანს და ბატონი გიაც ბევრი რამის მომსწრია ძალიან არანაკლების ამოვლენებთან მიმართებაში. ხო, ეს კომისია და ზოგადად რეჟიმი თავისთავად ებრძვის სახელმწიფოებრიობას და ებრძვის იმ ფუნდამენტს, რაც გახლავთ გარანტია სახელმწიფოებრიობის ჩვენს ქვეყანაში და ეს ისტორია სწორედ უკავშირდება ვარდების რევოლუციას და რა თქმა უნდა მათთვის ეს არის საშიში, საფრთხობელო, იმიტომ რომ მათი ძალმომრეობით დამყარებული რეჟიმი არც ერთ შემთხვევაში არ გულისხმობს იმ წყობას, იმ რეფორმებს და იმ განვითარებას, რაც მოიტანა ვარდების რევოლუციამ, ხო? ამიტომ მათთვის ეს არის საშიში. მათ ვერ მოახერხეს ამ გზით განვითარება და რა თქმა უნდა ეს ამის ნიშანწყალი თავიდანვე არ არსებობდა და არც არავის არ ქონდა ამის ილუზია, მაგრამ მოტყუებული ხალხიც იყო. ვინც რაღაც იმედის თვალით უყურებდა ამ მოვლენებს, იმ დაპირებებს, რაღაც იმ ბენეფიტებს, რასაც გაცემდა ივანიშვილი თავში, მაგრამ ეხლა მათი საქმეა, მათი გონებრივი შესაძლებლობის, ვინც ეს მიიღო, როგორც მართლა რეალური შეთავაზება ამ ქვეყნის განვითარების, მაგრამ ამას თავი რომ დავანებოთ, ჩვენ ახლა ისეთ საშიშ ფაზაში ვართ, მე გულისხმობ ჩვენი სახელმწიფოებრიობის დაკარგვის. რომ ამაზე ლაპარაკი უკვე მე ვფიქრობ დაგვიანებულიც არის, იმიტომ რომ თუნდაც იგივე ხა თქვენ ახსენეთ მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში ის ფაქტორი, რომ თქვათ ეს ყველაფერი უკავშირდება ამ ადამიანის სახელს. მოდი დავარქვით. კი, თავიდან ბოლომდე. თუ გამოვიდეთ ამ თავის მოტყუების და ილუზიების რაღაცა გარემოცვიდან, ჩვენთვის ჯობია, რაც მალე მივცემთ შეფასებას ობიექტურს, ამ მოვლენებს. მით მალე დავადგებით, თქვათ, გამოსავლის გზას და რაც დიდი ხანი შევიყრით ნაცარს და ვიტყვით, რომ სხვა მოვლენებთან გვაქვს საქმე,
დააგვიანდება ჩვენს განვითარებას, ჩვენი ქვეყნის სამშვიდობოს გასვლას, თორე არჩევანი მათზეა, ვინც ამას უყურებს ამ საკითხს. ეს ყველაფერი უკავშირდება ამ ადამიანის სახელს. თქვენ ახსენეთ წეღან ზვიად გამსახურდია, რომ არის სალმებოდნენ და მისი სახელი თქვა ბავშვისთვის სახელი უნდა გერქმეა ზვიადი. მე მომისმენია ესე. ზვიად მაშინ ნაკლები წოლუკიანები იყვნენ. ზვიადმა გაიმარჯვა და უჩისტეს მონანიება უწევთ. ისტორიულ მოვლენებს ერთი ადამიანის შემართება, ან ადამიანთა ჯგუფის შემართება ვერცერთ შემთხვევაში ვერ გადაწერს. ისტორიული მოვლენა იმიტოა მნიშვნელოვანი და ძვირფასი, რომ მას საუკუნეების განმავლობაში აქვს ისტორიაში ადგილი. და რაც უფრო დიდი დრო გადის, უფრო მეტად კრისტალდება ის მოვლენები, რაც დაბინძურებულია მინარევებისგან, იმიტომ რომ მეგულისხმობ თანამედროვეობაში მოქმედი მავნებლებისგან ძალიან ბევრი გარნირი აქვს ხოლმე ისტორიულ ფაქტებს და ადამიანებს ეშლება შეფასებები და თავისთავად ეს განაპირობებს ხოლმე რაღაცა შეხედულებების გაბრალვას, მაგრამ მე კრისტალდება ეს ყველაფერი და ისტორიას რჩება ის ფაქტი, რომ ვარდების რევოლუცია გახლავთ ამ სახელმწიფოს ფუნდამენტი, სახელმწიფოებრიობის ფუნდამენტი, მე ვგულისხმობ როგორც სახელმწიფოდ შექმნის დაარსებით კი დაბადებას კი არა, განვითარებას ნამდვილად უდევს ფუნდამენტად ვარდების რევოლუცია. ეხლა ეს ისეთი მოვლენაა, რასაც ვერავის სახელს ვერ შეუჩეს, შესაძლებელია თეა წოლუკიანმა მოინდომოს ამ ეტაპზე, მერე სოზარ სუბარმა, მერე ივანიშვილმა არ აქვს მნიშვნელობა ამ სახელებს და გვარებს. ასეთები ყოველთვის იქნებიან, მაგრამ მოვლენა დარჩება და ყოველთვის ხაზგასმული იქნება, რომ ვარდების რევოლუციამ შეძლო ამ ქვეყანაში ძირგამოპალი კორუფციის ერთხელ და სამუდამოდ აღკვეთა. შეძლო განათლებისთვის ფასის დადება. კორუმპირებული ადამიანები გახდნენ თითით საჩვენებელი სამარცხვინო ადამიანები და ნიჭს და შესაძლებლობას მიეცა გასაქანი. რომ ვარდების რევოლუციის დროს გახდა ყველაზე მკაფიო დასავლური კურსი ამ ქვეყნისთვის და რუსეთის ორბიტისგან საქართველოს შემოbrunება. რომ საქართველოში ძალიან დიდი მნიშვნელობა მიენიჭა და მიეცა ადამიანის უფლებებს, ადამიანის განვითარებას, ცოდნას და პატივი დაედო და ცოდნას პატივი დაედო, რას გულისხმობ, ნახეთ, ჩემი ახალგაზრდობის დროს, როდესაც მე სკოლაში ვსწავლობ პროფესორზე ითქმოდა ასეთი რამ, რომ საწყალი პროფესორი კაცია. მე მსმენია, ის საწყალი პროფესორი კაცის შვილია. მე მსმენია ძალიან ბევრჯერ ჩემი მეგობრების მამებზე. ცოდნა და პატიოსანი შრომა ერთდროულად საწყალი, ბჭყალებში გამოშტერებული უხერხემლო კაცი, რომელიც ფულს ვერ აკეთებს, ვერ იპარავს. და ვარდების რევოლუციის შემდეგ ასეთი ადამიანები გახდნენ ძალიან პატივსაცემი ადამიანები. და ფასი დაედოთ მათ ცოდნას, კომპეტენციას, გამოცდილებას, პატიოსნებას პირველ რიგში და კონკურენტუნარიანი გახდნენ ცოდნის ბაზარზე. ამას ვერაფერი ვერ წაშლის. დღესაც კი ადამიანები, როდესაც ეროვნულ გამოცდებს აბარებენ და აბარებენ გაუქმება უნდათ. ხო, რისი გაუქმებაც უნდათ, იმიტომ რომ ვარდების რევოლუციასთან არის დაკავშირებული, თორე იციან რომ გადასარევი რამ არის. ძალიან ბევრი. თან ალბათ დამატებით კორუფციაც უნდათ. ამიტომ ეს ყველაფერი სადამდე მიდის იქამდე, რომ ამ ყველაფრის ფუნდამენტის სათავეში დგას მიხეილ სააკაშვილი, ხო? ამ ადამიანს ებრძვიან. და მიშას უპირებენ სამუდამო კონკრეტულად საქმესთან კი არა აქვს. აი, ნებისმიერი საკითხი, რომელიც დაკავშირებული იქნება მისთვის რაღაცა ბრალის დამატებასთან დაკავშირებით, რომელიც იქნება საბაბი, ეს იქნება, თქვათ, ანუ ეხლა ადამიანი, რომელიც ესეთ ფოტო არსებობს, თეა წოლუკიანი ზის, ბატონგი არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, მხატვარი კაცი ხართ და თქვენ თვალს ეგარ გამოეპარებოდა. ესეთი ფოტო არსებობს ედვარდ შევარდნაძის და თეა წოლუკიანის. აი შეხარის ეს ფოტო, არ ვიცი, მინდა გამოგიგზავნოთ თუ არ გაქვთ ნახი, როგორც სახელმწიფოს, აი მშენებელ იმას რა ქვია, მამას, ფუძემდებელ მამას შეხარის და ის რაღაცა საწყალი სახით უყურებს უკვე უძლურებაში მყოფი, მაგრამ თეა მოასწრო და მივიდა. და სიცოცხლე ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. ხო, თაყვანიც ამას. ანუ ეხლა თეა წოლუკიანი მე მეუბნება, რომ ედვარდ შევარდნაძე იყო ამ ქვეყნის აღშენებელი და მიხეილ სააკაშვილი ამ ქვეყნის დამაქცევარი. ეხლა ესე ხო ვერ მოხდება ვერცერთ შემთხვევაში, არა? ეხლა აღარაფერს არ გავიხსენებ სხვას, მაგრამ ეს ფოტო იმდენად მრავლის მეტყველია, ადამიანი, რომელიც დიდი პატივით, დიდი რაღაცა სანდომიანი თვალებით უყურებს ამ ადამიანს, როგორც მოამაგეს ამ ქვეყნის სახელმწიფოებრიობის მშენებლობის გზაზე და მიხეილ სააკაშვილი არის ხელის შემშლელი. არა. ამ საკითხებთან გვიწევს ჩვენ ახლა ჭიდაობა. ნუ ბუნებრივია, ეს არის დროებითი მოვლენა, ჩემო კარგო, ჩემო ძალიან ახალგაზრდა ჭკვიანო ადამიანო, მინდა ეს
იმედის თვალით შეხედო ამ ყველაფერს და იცოდე რომ და პატარია ვართ ბევრი ამდაგვარი მახინჯი მოვლენების შემსწრე და საქართველოს დღემდე დგას ასე თუ ისე ამ ძნელბედობის ჟამს რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ერთად შევძლებთ რომ გავიაროთ სირთულეებით მაგრამ გავიაროთ ეს წეული გზა და დადგეს ეს ქვეყანა ისევ განვითარების გზაზე მაგრამ საბოლოო დასკვნით ნაწილში მაინც ვიტყოდი ერთ რამეს რომ ყველა მიცოდეს რომ აქ არ არის რაღაცა ვინმე სახელის და გვარის ფეტიში არ მჭირს. უბრალოდ ვიცი ეს მოვლენები როგორ ხდება. აქ არის ჭიდაობა და ბრძოლა ერთ კონკრეტულ სახელ და გვართან. ეს არის მიხეილ სააკაშვილი. თავს ნუ მოვიტყუებთ, ის არც ჩემი ბიძაშვილია, არც ჩემი ბავშვობის მეგობარი და არავინ ისეთი არ არის, რომელიც მავალდებულებს მე უპირობო რაღაცა მისი ხო, მე უბრალოდ მას ძალიან დიდ პატივს ვცემ, როგორც ძალიან დიდ ადამიანს ამ ქვეყნის ისტორიაში და ვავალდებულებს სხვებს ცოდნა მიიღონ და ახალგაზრდებს მოუწოდებ, რომ გაიგონ ამ კაცმა რა გააკეთა და ჩვენ უნდა შევუწყოთ სხვათა შორის ერთ-ერთი საქმე ამას და ეხლა დღეს რომ ყველას იჭერენ, ლევან, დღეს რომ ყველა გახდა ხელმისაწვდომი ბიძინა ივანიშვილის ცირს, ეს არის მხოლოდ ერთი დანაშაულის ბრალი. რომ მიშაზე გაატარა. 4 წლის წინ რომ წაუყურეს საქართველოს პრეზიდენტის პატიმრობას და მათ ეხამუშებოდათ ეთქვათ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტპატიმრი. დღეს ყველა იქცა პოლიტპატიმრად. ჯერ ის ადამიანები, რომლებიც დღეს უსამართლო ციხეში არიან და პოლიტპატიმრები არიან და ადამიანები, რომლებიც პოტენციური პოლიტპატიმრები არიან, იმიტომ რომ ჩვენ ყველას თქვენგან დაწყებული ნებისმიერი გამლელი დამთავრებული არავის გარანტია არ გვაქვს რომ ხვალ არ ვიქცევით პოლიტპატიმრად და ეს მოიტანა იმან რომ ადამიანი რომელმაც ამ ქვეყნის მშენებლობაში ყველაზე მეტი გაიღო მიხეილ სააკაშვილმა ის საქართველოს პრეზიდენტი მე-5 წელი დაიწყება სექტემბერში იხდის უსამართლო პატიმრობას და ეს გაუვიდა ბიძინას გაუვიდა კი არა ამას ყველაფერს თავიდან შეუწყეს ჩვენს შეფასება ვერ მოვახდე არტიკულირება ვერ მოვახდე პოლიტიკოსებმა თქვენ ჩამონათვალში მიშას ისევ არ ახსენებენ. ხო და რას აზიანებენ? საქმეს აზიანებენ. თორემ მიხეილ სააკაშვილს არ ჭირდება მათ მინდა, იმიტომ რომ ყველა საერთაშორისო რეზოლუციაში ის რაც ძვირფასია მიხეილ სააკაშვილისთვის დასავლეთის პარტნიორების რეზოლუციაში მკაფიო წერია რომ მიხეილ სააკაშვილი გახლავთ პოლიტპატიმარი. ხელოვნური ინტელექტიდან დაწყებული ოდნავ საღად მოაზროვნე ნებისმიერი ჩვენი მოქალაქე დამთავრებული ყველა აღიარებს რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტპატიმარი, იმიტომ რომ შეუძლია ყველაფერს თავი რომ დაანებოთ. ახლა მე შემხედრია ბევრი ადამიანი, რომელიც შეიძლება ასე პოლიტიკური სიმპათიით არ გამოირჩევა მიშას მიმართ. შეიძლება ხმა არ მიცენ და რაღაცა ვითომ სხვას დაუჭინო მხარი, მაგრამ ლევან მურუსიძის გასამართლებული მიხეილ სააკაშვილი, რომლის საქმეებიც აქვს ოფიციალურად FSB-ს თანამშრომელ ბატონ ფარცხალაძე შეკერილი ბიძინა ივანიშვილის და პუტინის საამებლად ეს რომ პოლიტპატიმრობის არ ვიცი ალბათ ენციკლოპედიაში შესაყვანი ეს არის რა ქვია თეზისი რომ ესეთი კლასიკური პოლიტპატიმარი იშვიათად არსებობს ალბათ დღეს მსოფლიოში როგორც მიხეილ სააკაშვილია ხო და დღეს ჩვენ მოვისმინეთ მიშას კიდევ ერთი განცხადება რომელიც ჩემი აზრით მას აყენებს სხვებზე ერთი თავით მაღლა როგორც პოლიტიკოსს, იმიტომ რომ დღეს მოვისმინე მე მიხეილ სააკაშვილის როგორც პოლიტიკოსის განცხადება, რომელმაც მიუხედავად მისი პერსონალური სიმპათიებისა თუ ანტიპათიებისა, უმნიშვნელოვანესი გზავნილი გააკეთა ოპოზიციის ერთიანობისკენ. იმიტომ რომ ჩვენ მიშა როცა დაბრუნდა საქართველოში 2021 წელს, ხო? იქიდან მოყოლებული ნაციონალური მოძრაობა იყო მთავარი ძალა, რომელიც მოუწოდებდა ყველა ოპოზიციურ პარტიას ერთიანობისკენ და ჩვენ მზად ვიყავით ნებისმიერ დათმობაზე წავსულიყავით. ნომრის დაბრუნებამდეც უკრაინაში ყოფნის დროს ყველას კარებდა და ერთიანობისკენ მე მეცაც გეტყვით 2019 წელს, როდესაც მიხეილ სააკაშვილი პირადად გავიცანე 23 ნოემბერი იყო სხვათა შორის ვარდების რევოლუციის დღე გიორგობა მე მაშინ მკითხე რომ რა საჭირო იყო ამდენი საუბარი ერთიანობაზე. აი მე ცოტა სხვანაირად უყურებდი თვლიდი რომ ნაციონალური მოძრაობა ისედაც ძლიერია მიხეილ სააკაშვილი არის და ნაცმოძრაობა არის ის ორგანიზაცია რომელზეც არ არსებობს ეჭვირო რაღაც ფორმით თანამშრომლობს ივანიშვილთან და რა საჭიროა ახლა დანარჩენების დამატება. ისედაც არაჩვეულებრივი რეიტინგი აქვს მიშას გავლენა აქვს და რაში გვჭირდება და მიშამ თქვა რომ ლევან დღეს რა დღესაც აღნიშნავთო ჩვენო ვარდების რევოლუციასო ეს დღეც არ შედგებოდა რომ არა ერთიანობაო მაშინო მიუხედავად იმისა რომ უდიდესი როლი ითამაშა და ნამდვილად სოლისტი იყო ვარდების რევოლუციის ხო თავარი შემოქმედი მაგრამ
ის თარიღიც ერთიანობის შექმნელი, ამიტომ სულ ამას იმეორებს და არაერთხელ ხა წინა საარჩევნო და ჩვენთვისაც როცა მიშას მოუწერია, არის ის რომ ერთიანობა არის ის რამაც შექმნა 2003 წელიც. მაშინ ძალიან ბევრი ადამიანი, რომლის მიმართაც არ ვიყავი სიმპათიით განწყობილი, დავდექი ამ ქვეყნის გამო გვერდითო და მე ესე უყურებ, რომ ბიძინა ივანიშვილი რასაც აკეთებს ახლა ამ კატასტროფაში, ერთადერთი პოზიტივის დანახვა რაც შემიძლია არის, რომ ეს კაცი ხელს გვიწყობს, რომ გავერთიანოთ. ჩვენ ამის რაღაცა სწავლების ვალდებულება არ გვაქვს, ისედაც ამ ჭკუაზე ვიყავით, მაგრამ თუ თავისუფლებაზე ვერ გაერთიანდნენ ეს პოლიტიკოსები, იქნებ ციხემ მაინც გაერთიანოს. ყველა მიშას ბედი გაიზიარა. და ისე აღმოჩნდა, რომ მიშას გვერდით დგომაზე უარი თქვეს, მაგრამ მიშას გვერდით ჯდომაზე უარი არ თქვეს. აქამდე მივედი. ხო, მასე მოუწიათ, იმიტომ რომ სინამდვილეში ბიძინა ივანიშვილმა დატესტა. თუ კი მიხეილ სააკაშვილზე და ნაციონალურ მოძრაობაზე გაუვა, ნებისმიერ სხვა პარტიაზე და ნებისმიერ სხვა ლიდერზე გაუვა. და ამიტომ ახლა მე ბატონო გია თქვენი მოსაზრება განსაკუთრებით მაინტერესებს. აი რა მიგაჩნიათ, რა არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ აი ესეთი დაჩქარებული ტემპით, ახლა 12 წელი გეგმაზომიერად არ უსევს ამ ქვეყანას, ხო? მაგრამ ბოლო 3-4 თვეა განსაკუთრებული ტემპით აკეთებს ბიძინა ამას. აი ამ ქვეყნის გარჯულებას. რა არის ამის მიზეზი და აი ამ ისტორიაში ხელის ფათურს, ისტორიული კონტექსტიდან გამომდინარე, რა მთავარი არსი აქვს ქვეყნის აი ამ იდენტობის ნგრევაში. მოგესალმებით, უდიდესი პატივისცემით თქვენს მიმართ, ამ ახალგაზრდა კაცებს უბრალოდ შემიძლია გითხრა, რომ რაღაც უდიდესი სიმპათია მაქვს, არ მიდახა ძალიან ემოციურად. ხო, იცით რა არის, ხა საერთოდ პირველად, როდესაც საერთოდ ეს ადამიანი დავინახე, მე ბიძინას გქონდეს, ხო, იმ წელს ვიგზელი რა უბედურებასთან მქონდა საქმე, პირდაპირ შემიძლია გითხრა. პირადად ემოვნებიანი ადამიანია. ხო. იმ წელს არ იყო იქ ზედმეტი ლაპარაკი არ იყო, საერთოდ მაშინ პოლიტიკაზე არ ფიქრობდა, ჯერ მხოლოდ ლაპარაკი იყო, თქვა რაღაც აკადემიის შენობის გარემონტებაზე მქონდა პრობლემა და ეს როცა რექტორი ვიყავ, ესე რომ დიდელი ამბავია. ხო და ასე რომ რეალურად ეგა, მაგრამ იმ წელს ვიგზელი რომ ძალიან მძიმედ არის ეს საქმე. მოხდ როგორ იქნებოდა თან მაშინაც უკვე სიმართლე გითხრას შინაგანად ვატარებდი რაღაც ესეთი სიფრთხილეს ფულიან ადამიანებთან მიმართებით რა, იმიტომ რომ აი ფულიანი ადამიანი ცოტა მას მიშვება ხოლმე რაღაცა გრძნობ რაღაცა თარიღს ადგამდიდრებული ხო ხედავ ამას და ვასხვებ კიდევ ამორჩნებას ფულიას და მდიდარს ხოთა შორის აი მდიდარი აი მდიდრები ჩვენ ვართ აგერ კაცო და ის ფულიანია და დააკვირდით ეგ ხდება ძალიან რთულია რომ მდიდარი და ფულიანი დაემთხეს ერთმანეთს რა ეს ძალიან იშვიათობა ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს მართლაც მომხოჭელ ადამიანთან ფაქტიურად ბანდიტთან კრიმინალთან ყველა კუთხით შეიძლება შეხვედროთ და სხვათა შორის პირდაპირ არის ჯოჯოხეთის მოციქული ჩემთვის არც მეტი არც ნაკლები რა იმიტომ თუ გახსოვთ მიშასთან დაკავშირებით რომ ერთად ვიყავით იქ დიდი მიტინგი რო იყო რომ ჩამოვიდა მაშინ და რომ დაიჭირეს ხო მაშინ 14 ოქტომბრის ხო და მაშინ მეთქი ქარბორბალა ტრიალებს მეთქი მას მიხეილ სააკაშვილი ქვია თქვი და აი მეთქი და გავუშვი პირდაპირ ჯოჯოხეთში თელი ესე იგი თელი მისი ასე იგი ამქარი და რა თქმა უნდა თვითონ პირველ რიგში იმიტომ რომ მისი სამშობლო ის არის ეხლა არ მიდახა მისტიკური და ესე აი ეშმაკს რომ ნაკურთ წყალში ასხამ ესე არიან ხო ამიტომ ამ შემთხვევაში ანტიმიშა ეხლა ეს კონტრმიშა ხდება ეხლა კონტრრევოლუცია მოხდება კონტრმიშა იმიტომ რევოლუცია ეხლა რევოლუცია თვითონ მე სხვაშორის მას არც არ ვქონდა რევოლუცია ეს იყო ბუნებრივი პროგრესული ნაბიჯი დიდი ნაბიჯი გადადგმული თავის დროზე როცა მოხდა ვარდების რევოლუცია სხვაშორის შინაგანად ვიცინასთან მოწოლი კიდევაც დახატულის მაქვს სხვაშორის ერთი ფრესკას მე მგონი რომ გახსოვდეს ეგა ასე მანქანები რომ მოდიან ასე 3-4 თვით ადრე დავხატე დიდ ფრესკაზე მართლა ესე იგი ინტუიცია აბაგის ჩვენება შეიძლება მომდოს მაგრამ ძალიან საინტერესო რა მომენტია იცით რომ ესე იგი თვითონ მიშას წინააღმდეგ მენდისა თქო უნდა ეს ნამდვილად ჩანს იმიტომ რომ ამ ადამიანის ამოთხრა უნდა როგორც თავის დროზე ზვიადის ამოთხრა უნდა ხო აბსოლუტურად მართალს და მართებულად ამ შეძლებს ეგ როცა ამბობს რომ ერთი პერიოდი ზვიადის ხსენება არ შეიძლება და ეხლა ყოველდღე ცდილობენ თავის მხარეს გადაკაჭონ ხო ზვიადის სახელი რეალურად ხო ზვიადი იქნებოდა ბიზნესისტი ხო რაღაცა თან საერთოდ გიждები ხოლმე ინტელექტუალური ხახვედრა იქნებოდა თავის ხო ძალიან საინტერესო ხო მანერების და კულტურა ხო და თან აგერ სანაპიროებსაც დაარქვეს მისი სახელი ხო კი ბატონო ძალიან კაია დაარქვეს მაგრამ რასთან გვაქვს საქმე ხო თან ძალიან მიკრის ხოლმე და მე მგონი მოგისმენია შემდგომ ძალიან ყოველთვის მიკრის როგორ შეიძლება იყოს ზვიადის და თან იყო კოცი
მაგრამ რა ვიცი არსებობენ მე მინახავ არსებობენ აურაცხელია ზვიადისტები არ არიან ისინი ქოცები არიან ხო ეს არც არ ყოფილა ხო რა თქმა უნდა ზვიადისტები ხო და რაც შეეხება ახლა ამ შემთხვევაში დღევანდელ სიტუაციას გამოსავალს ახლა რას ახლა საერთოდ ყოველთვის მახსენდება ხოლმე როცა მიშაზე ვფიქრობ და ვლაპარაკობ მასზე ან დიდი ხანია ვიცნობ მის 18 წელი და სხვა შორის ახალგაზრდა ბიჭი როცა ჩემთან მაიყვანა ერთმა იმ დროინდელმა უზენაეს საბჭოს წევრმა არა ჯერ არ იყო მე მგონი ჯერ კიდევ გელა ჩორგოლაშვილი მე მგონი გახსოვს ხო იყო ასეთი ეს ქარტიაში როგორ მაშინ ხო ჯერ კიდევ არ იყო ესა და მაშინ გამას 18 წლის იყო ხო და უკვე მაშინ ვიგზენ რომ სხვანაირი ბიჭები და ძალიან მაღალი იყო ძალიან გამხდარ და ძალიან დიდი ფეხსაცმელები ეცა ეს უკვე ყველაფერი ძალიან იყო აი სხვანაირი იყო და ძალიან სასაცილოდ იცინოდა ხო ნუ ეს უკვე ასე გებია რომ უკვე ვიგზენი რომ რაღაცა სხვა სიმპათია და მიმართ ამ ბიჭის მიმართ ეგ იყო და თქვა რომ მე არ წამშლი გონებიდან ეს ადამიანი და რას ვამბობ ეხლა რას ფიქრობ ამ შემთხვევაში მიშასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრა რომ ამ ადამიანმა ფაქტობრივად ქართლს დაანახა რომ შეუძლია სახელმწიფო შექმნას წარმოგიდგენია ხა მანამდე ჩვენს განცდა ხო არ ქონდა ხა შევარდათ ბუნებრივი მოვლენა იყო ჩვენის კორუფცია გაიძვერება ეშმაკობა თეთრი მელა ორ ეშმაკობი შეიძლება გაძრე ის გააკეთო ეს გააკეთო კი როგორ იჩქვიანია ბიჭო როგორ ჩააწყო იქ საქმე აი ჩაწყობის სიმბოლო იყო შევარდაძე ხა მე თან შევარდაძეს კომუნისტების პერიოდიდან როგორც აი ეს ნუ მახსოვდა როგორ იყო მაშინ როგორ მოვიდა თქვა იგივე MVD-ს დირექტორი იყო ხელმძღვანელი იყო მოგეხსენება და ვითომ და კორუფციის წინააღმდეგ დიბრძოდა იქ ბევრი ხალხი მიხრიტა დახრიტა მოხრიტა რაც ყველაფერი და მე შემდგომ ცეკას პირველი მდივანი გახდა და მე რაც გააკეთა გასაგები. ხოლო ყველა საინტერესო ჩემთვის ეს იყო აი მიშა ამ შემთხვევაში განასახიერებდა სახელმწიფოს იდეას როგორც ასეთი, იმიტომ რომ მან ეგ მე დამაჯერა მიშამ ის იმოცნების განხორციელება რო შეგვეძლო, რასაც ქვია სახელმწიფოებრიობა, იმიტომ ქართულს ხოს განსა სახელმწიფოებრიობის არ ქონდა. ან გუბერნია იყო, ან თქვა ვილაიეთი, ან რა ვიცი, რადგნებავთ, მაგრამ რეალურად რო შენი სახელმწიფო შეიძლება შექმნა, აი ეგ დავიჯერეთ და გააკეთა ახალგაზრდა კაცმა რა. რა თქმა უნდა, მაგიტომ იშება, აბა ეხლა ბიძინა 60-და ხო ერთადერთია, რომ გააქროს პოლიტიკა საქართველოსთან. პოლიტიკას თუ დააქრობ ქვეყანაში, ხო, სახელმწიფოს აღარ აქვს, ხო? თუ პოლიტიკოსი არ გეყოლება სახელმწიფოს აღარ გექნება. ვარიანტი არ არის და ერთ-ერთი კაცი ვინც პოლიტიკას შექმნა, რა თქმა უნდა ეს იყო მიხეილ სააკაშვილი რა. მანამდე პოლიტიკის დასახები იყო რა, რა თქმა უნდა ნიშნები გამოჩნდა, რა თქმა უნდა ნატოზე ორიენტაცია, დასავლეთზე ორიენტაცია, ესენი ყველაფერი ჩანდა. რა თქმა უნდა თუნდაც ის ნავთობსადენის გაყვანა, რა თქმა უნდა ესენი იყო, არ დაუკარგოთ, იყო იცაკეთებდა ამას, მაგრამ რეალურად სახელმწიფო ნიშნები და კორუფციის განადგურება, მოსპობა და განათლების სისტემას ამაზე უკვე ისაუბრეთ. წამოვიდნენ რამოდენა ამოტრიალება მოხდა. მე ხო განათლების სისტემაში ვიყავი მაშინაც ხო და ვიცოდი როგორ ხდებოდა ჩაწყობები, კორუფცია, თქვა იგივე მატრიკულები იყო მაშინ თუ გახსოვთ და 5 მანისიდან და 5 მე მგონი მანეთი იყო თუ მე როგორ არის ხდა 5-დან გააჩნდა საგანი როგორ რაძვირი რა ფასი ღირდა 50 მანეთამდე ღირდა ლარამდე ღირდა მატრიკულს უნდა ჩაკეტო ძალიან საინტერესო მომენტია და ნიშას იღებდი ეს უცებ დამთავრდა იმიტომ რომ რეალურად მე მგონი 10 დღეში თუ 2 კვირაში დენი მოვიდა ხო და ეს ახალგაზრდებს რო უყურებ ესენი რო ველაპარაკები არ ესმით ვერ წარმოუდგენია ეხლა იცით სტრატეგიულად ჩვენც არ გვაქვს სწორი გზა იმიტომ რომ არაფერში არ ცოდავენ ეს ბავშვები იმიტომ რომ არ ახსოვთ და ჩვენ მაგალითად უნდა შევახსენოთ ესეთი რამ რომ მათთვის ეხლა ძალიან ორგანული როა საერთაშორისო ენის ცოდნა ვთქვათ ინგლისურის ეს რა დაუჭდა მიხეილ სააკაშვილს ამ ქვეყანაში და იცოდნენ აი მაგალითად მე გეტყვი ერთ რამს არ ვიცი რამდენი წელს იქნებოდი ლევან რევოლუცია რომ მოხდა ვიყავი 3 წელი პროექტი იყო ასეთი რომ ჩამოიყვანა ინგლისურის მასწავლებლები და სოფლებში არ მომისმე შენ თბილისში ყავდა სოფლებში დამოიყვანა სოფლებში ჩაიყვანა ინგლისურის მასწავლებლები სახელმწიფო აფინანსებდა ამ პროგრამას და ურთვეში შეწყდა შენ არიცი რა ხდებოდა მაშინ საქართველოში და რამხელა წინააღმდეგობა იყო შენ ალბათ ღოდებზეც ვერ წარმოგიდგენია რამხელა წინ ეს ამ ბავშვებს უნდა მოუყვეთ იმიტომ რომ ესენი არაფერში არ ცოდავენ არიციან ამათმა და რა მოხდა იცი ჩაიკეტა ეს ტელესივრცე ამ ამბებისთვის ოპოზიციურად განწყობილი ტელევიზიები აქეთ ურტყამენ და ამბობენ როგორც ახლა დღეს წამოვედი და გავიგე რომ თურმე 7 პოლიტპატიმარია და ჩემთვის გადავთვალე წამყვანი თავისლეც და ან კუთხეშია და არა წავიკითხე რომ დაიწყო ოქრუაშვილი და დამთოდა და ანუ მერვეც არ არის მიხეილ სააკაშვილი გესმის უკვე ამის ყურებაც უკვე ტოქსიკურია წარმოუდგენელია არ მინდა არანაირ კონფლიქტში შევიდე ხოლმე მაგრამ ამდენის გაძლებაც შეუძლებელია იმიტომ რომ სიკრეტინესთან გვაქვს უკვე საქმე ეს არ არის შეხედულება ეს არის აი
არ ვიცი უკვე ძალიან მდარე აზროვნება და უკვე უხერხულია საჯაროდ გამოთქვავდი ასე სიმდაბლეა. აი მეტი არაფერი არა უბრალოდ. ამიტომ ამ ინგლისურის ის რო ეს ბავშვები დღეს საერთაშორისო ენაზე შეუძლიათ ლიტერატურა წაიკითხონ, რაღაცა ვთქვათ, უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარონ, უფასოდ მოიპოვონ რაღაცა გრანტი და ასე. უკაცრავად ეს იმ ვარდების რევოლუციის, რასაც ტკინვეული რეაქციები ქონდა საზოგადოებისგან. საქართველოს ძალიან დიდი უარყოფით შეფასება იყო ამ ინგლისურის მასწავლებლების ჩამოყვანასთან დაკავშირებით. ძალიან. იმიტომ რომ ისინი ფიქრობდნენ, რომ იმიტომ რომ პროპაგანდა ყოველთვის მუშაობდა, არასდროს არ ისვენებდა და ამბობდნენ, რომ მავნებელია მას უნდა მიხეილ სააკაშვილოსო დაავიწყოს ქართული ენა. საქართველოს და ინგლისური უნდა გახდეს სახელმწიფო ენა და რაღაც ბოდავდნენ. დღეს ყველა მათი შვილი ამ სიკეთით სარგებლობს და უმაღლეს სასწავლებლებში საზღვარგარეთ სწავლობენ, გესმის? აი იმ პროგრამებით, იგივე აი ყველა ის პროექტი, რაც ეხლა შედეგის მომტანია და ჩვენ ეხლა ვხედავთ ამ განათლებულ ახალგაზრდებს, რომლებიც ართმობენ თავისუფლებას და თუნდაც 200 დღეა ქუჩაში დგანან. თავის დაუნებურად დგანან იმ საფუძველზე, რაც ვარდების რევოლუცია მოიტანა. აბა შევარდნაძის კორუმპირებულ ძირგამოპალ, აი როგორ გითხრა, დამპალ სისტემას არ შეიძლება ეს ბავშვები ეშვა, წარმოუდგენელია. მას უნდა ეშვა მამალაძეები, რაღაც ასეთი ტიპები, რომლებიც მომხეჭელობაზე იქნებოდნენ მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებული და არც ერთ შემთხვევაში ქვეყნის განვითარებაზე. თავის დაუნებურად არიან იმის პირმშო იმ რევოლუციის, რასაც ფოტოშურთი კამანდარეთი ძალიან საინტერესო მომენტია, უკაცრავად ერთ საინტერესო მომენტია. როგორ ყურის ამათაც ეს ბიძინა და ეს დამქაშები მისი რა. წარმოგიდგენთ, მეტნაკლებად ინტელექტუალი ახალგაზრდები თან უცხონებს რომ მიშას კონცენტრებში მიყავთ. წარმოგიდგენია და იქ აკეთებინებენ მაყუთს პირდაპირ. სხვა სიტყვა მე არ მაქვს ხო? სხვის უბედურება. სხვის უბედურება ფაქტად გაძარცვაზე, ფაქტად ყვნიან პირდაპირ გაგებით. ეს ხო გარყმნა აი ამ წინასაარჩევნოდ ეს ახალგაზრდები გამოიყენეს არჩევნების გაყალბებით. თქმა უნდა და ეს შანტაჟის ქვეშ არიან სისტემის. ვისაც ეს ინტელექტუალური მონაცემი ნაკლებად აქვს და უფრო მეტი კუნთი აქვს ხო? ისინი კიდევ ბიძიათ ძალოვანი და ზონდერებაც მიყავთ. ხედავთ როგორ გათვლილია სატანისტური გეგმა პირდაპირ რა. ყოველგვარი იმის გარეშე ვამბობ, გადამეტების გარეშე სასია, იმიტომ რომ ესე ამათთან მუშაობა ასე მიდის. იგივე მაგალითად იგივე რაღაცა ჯგუფები რომ არის, ამასთან რაღაცა ლაპარაკი იყო, რომ იერუსალიმთან დაკავშირებით რაღაცა გავაკეთებ, რაღაც ნამუშევარი, ხო და ეს შევთავაზო, მათ შენოთ მეთქი დავდოთ და გავავრცელოთ. არა, აგეტაკებიანო მემარცხენე ზალები ეს ახალგაზრდები რომ შეიძლება შეგვჭამოთ მთელი ოჯახიანათო რა თუ გავჩერდი ხა მეთქი კაი თუმასია წარმოგიდგენიათ ეხა ალბათ ხვდებით რომ რა ესე თურმე რომ იერუსალიმი თქვათ რომ ამ შემთხვევაში ისრაელი თქვენ ხართ მომხრე პალესტინის ხო რაღაცა და ისიც კი არის პალესტინა რა არის ისიც კი არის ეხა არ მინდა მამა თქვენის სფეროში გადავიდე ხო და საერთოდ მინარიან ეგენი და საერთოდ რა არის ეს არის თუ არა მართლა ეს პალესტინა ხო რომელიც იყო თავის დროზე და რატო არის არაფერს არ უნდა ერქვა სწორი სახელი ეს არის ივანიშვილის მთავარი ლოგიკა ყველაფერი და თუ კი რამეს სწორი სახელი ქვია ის უნდა გაიყვნას როგორც იმედი როგორც ოცნება ყველაფერი გაიყრა ხო? შვიდობასაც როყვის. და ესე იგი ნეიტრალიტეტი. აი ამ სიტყვას ვერ იტან ორგანულად. რას ნიშნავს ნეიტრალური ადამიანი? ნეიტრალური პოლიტიკად. ხო, არაფერი არ ქონდეს და კიდევ ვერ ვიტყვა სიტყვას საინტერესოა. აი საინტერესო ნიშნავს რომ ფეხებზე კიდია ყველაფერი. ხო, აი ეს. ხო, აი იმიტომ რა საინტერესოა და ნეიტრალური და გამოდის ის ვიღაცა და გვასწავლის ჭკუას ხო და მე რა ვიცი მისი მიცდებით არ იყო რა ქვია ეს მომსწავლების გვარი. შაქარაშვილი ნეიტრალური ერთიანი ნეიტრალური საქართველო. ერთიანი ნეიტრალური საქართველო. უკვე ყველაფერი ნათქვამია. თავიდან ბოლომდე რა. ერთიანი სიტყვა გააყალბა ნეიტრალური. და საქართველოსთან რა შუაში? საერთოდ არაფერი შუაში არ. როგორ შეიძლება საქართველოს იყოს ნეიტრალური? ღმერთო ჩემ, ნეიტრალური ნიშნავს არ არსებობს. აღარ არსებობს, ხომ ასეა რა. სხვათა შორის აი მე ნაკლებად უკვირდებოდი ამას, მაგრამ 2013 წლის შემდეგ, როცა ჯერ კიდევ მიშა მაშინ პრეზიდენტი იყო ის ერთი წელი, საქართველოში არ შეტარებულა სრულფასოვანი აღლუმი, სამხედრო აღლუმი. რატო? იმიტომ რომ როდესაც აი მე ბავშვი როცა ვიყავი და დავდიოდი სამხედრო აღლუმებზე, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის დროს ატარებდა მაშინდელი თავდაცვის სამინისტრო და მთავარსარდალი და უმაღლესი მთავარსარდალი, ბავშვობიდანვე გიჩნდება განცდა, რომ შედეგი სახელმწიფოდ. აი და გიხარია პატრიოტული სულისკვეთება რაღაცა დღეს ახლა ყაველაშვილი იყო მისული ეს ყოვლად სამარცხვინო პერსონა ჯარის ბანაკში სადაც ამბობდა რომ ნეტავ თქვენ ასაკში ვიყოთ ახლა ვიყო ამ
ბანაკის წევრი ვიქნებოდიო და რას გააკეთებდი? აი ეგ არის პირველი შეკითხვა ეს თავს. რას გააკეთებდა? იმიტომ რომ ფეხბურთელიც ხელმოწარული იყო. ფეხმოწარული, მაგრამ ამ თვალსაზრისით აი მე რისი თქვა მინდოდა ვარდების რევოლუციასთან დაკავშირებით. 2003 წელს ვიყავი 3 წლის და ხა ჩემს მეხსიერებაშიც არ არსებობს უშუქობა. მალევე ჩნდება ინტერნეტი და ხა ეს დღეს ხო სასაცილოა რომ ინტერნეტი ვიღაცას დაამადლო და ასე შემდეგ. არ იყო, ფიზიკურად არ იყო, ხო? ინტერნეტი სკოლაში მიდიხარ და არ გიწევს ჩაწყობაზე ნერვიულობა, იმიტომ რომ სამართლიანი გარემოა. კონკურენცია, ეროვნულ გამოცდებს აბარებ, დასავლეთთან, აი, სხვაობა არ არსებობს, რომ ჩავდივარ მე ჩემ მეგობრებთან ერთად ევროპულ სახელმწიფოებში კონფერენციაში როცა იღებ მონაწილეობას, სხვაობა არ არსებობს ჩემსა და იტალიელს, ჩემსა და პოლონელს შორის. ბევრი რაღაცით კიდე უფრო მეტი ვიცით, იმიტომ რომ მეტი ბრძოლა გჭირდება ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ იქაც ზედმეტ კომფორტს ისმოა. ირანში არის მესამჯერ ვარნაყოფი ირანში, აბა თქვენი ბევრი. მაგრამ იცი რამდენი წიგნების მაღაზია? აურაც ხერხა რა იყიდება სიმართლე ვერ გეტყვით რომ მე ვერ ვკითხულობ ამას ბუნებრივ ხალხი კიდე რუსეთშიც რამდენს კითხულობენ იცით ვერ წარმოიდგენთ თან მე მახსოვს რომ მოსკოვში ჩავდედი ხოლმე მეტროში გამოტენილიყო ხალხი წიგნებით ხელში კითხულობენ მაგრამ თავარი რა არის ჩვენ იდეით ვართ მოსულები აი თქვენისთან ახალგაზრდები იდეით არიან რადგან და ეს იდეა საიდან დაიბადა იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით ერთი რაღაცა და აუცილებელი იყო რომ ერთი ქართველი 10 სხვა იტალიელს უნდა ჯობდეს რა სხვა გზა არ იყო მარტო ბრძოლაში კი არა საერთოდ რა რეალურად ასე ცოტანი ვართ უფრო მნიშვნელოვანი სხვა შორის ძალიან საინტერესო რაღაცა ერთხელ ჟურნალისტი თხოვდა რომ რაღაცა ეგვიპტური სიმბოლოების ვერკვები ცოტათი და ძველ ეგვიპტურში ლაპარაკი ეგვიპტურში ლაპარაკი და მეუბნებოდა ცნებად თავისუფლებაო გამიკეთებო რა დამიწერო ნახე ტატუმი და გავიკეთო და თავისუფლება ეგვიპტურში მეთქი ვადა ბიჭო ვერ ვიხსენებ როგორ ხარ ცნება იმათ ხო ცნებები აქვს ხო ახლა არის ასონიშნითაც მაცნებებად არის და ხა მეთქი ხა ასეთი კაი გოგოა როგორ არ მოუწებდო ხო დავიწყე ხედებ და ვერ გავიხსენებ გადავხედე მე იმაშიც ენციკლოპედიაში არ არის და მივხვდი რომ ეგვიპტელებს არ აქვს ცნება თავისუფლება მაგრამ რომელ ქვეყანას აქვს საინტერესო პირველად ცნება თავისუფლება შუმერებთან არის შუმერებთან ეხლა ძალიან საინტერესო რაღაცას ვიტყვი როგორ არის ეს გამოითქმის სიტყვა მარკი ნიშნავს მოქალაქეს მოქალაქეს მოქალაქე არის ცნება თავისუფლება ერთი და იგივე მოქალაქე როდის გაჩნდა საქართველოში არტების მოქალაქეს გაჩნდა მაგას ვამბობ რა და ამავე დროს ახალ სიტყვას რომ გავუყოთ ეტიმოლოგიას აღრმა წავა მოქალაქე ამავე დროს თავისუფლება ნიშნავს დედასთან დაბრუნებას დედა ქალაქი დედა მიწა ხედავ რა საინტერესოა საოცარი რაღაცაა ეს ყველაფერი და ამას ყველაფერს რო აკვირდები ხვდები ეს ყველაფერი შენ გქონდა მოგეცა ხო და მოგეცა ისე თითქოს შეულებრივად ხო ხა თქვენ მოხდით პირდაპირ ამ გარემოში დაიბადეთ მე ხო მახსოვს მე საფრთხე ადამიანი ვიყავი როცა პასპორტით გავდიოდი საერთოდ გამოფენა რომ მქონდა იქ არ ეწერო რომ ქართველებმა არ ვიყავი ჩემი ქვეყნის შვილი არ ვიცი ხარ არა ალბათ ამის დრო რომ მაგრამ გვაქვს არა როგორ არის პირიქით ეს თავისუფალი 14 წლის ვიყავი მოხდი გდრ-ში სპეციალურად გდრ-ში 14 წლის გავიმარჯვე რაღაც კონკურსში ხატვით ხო და მოხდა ასეთი რაღაცა რომ მოხდით მე და ერთი პოეტი ბიჭი მოხდით ესე პიერ სახლში დავდიოდი გდრ-ის ეგ დემოკრატიულ გერმანიაში ლაიფციგში მოხდით რაღაცა გარკვეულ სიტუაციაში და ძალიან საინტერესო მომენტი იყო რომ გოგოები იყვნენ სლოვაკი გოგოები იყვნენ ჩამოსულები და ეთქობა რა ვიცი ქართველი ბიჭები მოვეწონეთ და რაღაცა და ეს ორი გოგო ჩვენთან წამოვიდა კონტაქტზე ნუ ხა ასეთი აქტიური გოგოები მე ჩემ დროს თბილისში არ მახსოვს და გაკვირვებული ვიყო თან 14 წელს ვარ გაითვალისწინეთ ძალიან ვღელავ თან გვითხრეს ერთად გავისეირნოთ თუ რაღაცა ავიშალე თან ხა ჩამოვალ ფიქრობ რას მოყვები სკოლაში ალბათ წარმოგიდგენია ხო გავისეირნე გოგოსთან და ასე შემდეგ მართლა შეხვდით ამ გოგოებს შეხვდით და დავიწყეთ ლაპარაკი რაღაცა ნუ აქტიური გოგონები იყვნენ მაგრამ აი როცა ლაპარაკობ უცებ დაგვეწიან შემოგვისწრო 5-მა სლოვაკმა ბიჭმა ეს არის 70 წელი 68 წლის ამბები ჩეხოსლოვაკიაში მოხდარია ახლა ვიფიქრე რომ სუფთა როგორც კავკასიონმა და ქართველები ვიფიქრე ბიჭები ხეგოთ რა აბა თქვენ გოგოებთან რა გინდა თქვენ აგვებო და რაღაც არაფერი მსგავსი არ იყო პირდაპირ დაიწყო ამ ბიჭებმა დაიწყოს ყვირილი გავგწიეს რა თქვენ გოგოები მოგვაშორეს და გვეუბნებიან რომ თქვენ ხართ რუსი მკვლელები ну ვიტყვი მაშინ რუსკი უბიცა მეუნება აი ესე პირდაპირ
და მაშინ მივხვდი რა საშინელება იყო საბჭოთა ადამიანი და იყო რუსი. და თელი ხვით ვღაოდი რომ არ ვარ რუსი. ხო და მათთვის თორეულებოდი რომ я такой же порабощенный как ты ну ხა მე უბრალოდ როგორც ნორმალურად ყველა იმ დროინე თბილისში ლაპარაკობ ნორმალურად ხო და ты русский убийца და შეუნა გენახა თქვენ უნდა გენახათ რა დღეში ვიყავი მაშინ პირველად შევეხე რა უბედურება იყო საბჭოთა რუსი რის ქართველი რა ქართველი ხა სტალინი არ თქვის ხო და შუში სტალინი და რაღაცა იმიტომ რომ ვიცოდი რომ ეს უკვე კიდევ უფრო გამომჭირდა ყალსა და დამთავრდებოდა სხვაში გოგოება მაგრამ დაგვიცეს გადავჭით გალახოს მაგრამ რეალურად შემიძლია გითხრათ რომ აი მაშინ რეალურად პირველად ვიგრძენი რა საშინელება როცა შენ ქვეყნის შვილი კი არა ხარ ვიღაცა ხარ რა და უცებ ვიგრძენი არ შევდივარ ხა მისის შემდეგ ხომ მოგწია ძალიან ბევრჯერ გასვლას არ ვგარეთ ძალიან ბევრჯერ და საქართველოს ყველგან ჟღერდა საქართველოს ყველგან ჟღერდა პირდაპირ აი რომ ამბობდი საქართველოს ეს სააკაშვილი მე ისე გამოვცადე ეს აი ჩემი ტრანსფორმაცია ხა მე ზოგადად აპოლიტიკური ბავშვი ვიყავ ესე ვიტყვიან სანამ სრულწლოვანი გავხდებოდი და როცა სრულწლოვანი გავხდი და უცხოეთში წავედი სასწავლებლად თან ისეთ გარემოში რომელიც მაინც და მაინც ახლა ევროპული არ არის ჩინეთში ცხოვრობდი მაშინ 1 წელი და ახლა ჩინეთი არ არის პოლონეთი რომ ავტომატურად რაღაცა ცოდნა გქონდეთ და ბალტიისპირა ქვეყნები რომ აი საქართველოს იციან როგორი სახელმწიფოა და მიშას როლიც ესეთ სახელმწიფოებში უფრო უკეთ იყო გამოკვეთილი და როცა ჩავედი ჯერ ხომ მთლიანად აი ამ რაღაცა საერთაშორისო ურთიერთობების თუ სხვადასხვა ფაკულტეტზე ვინც სწავლობდა ეს უცხოელები ყველა ფლობდა ინფორმაციას საქართველოს შესახებ. აი პოსტსაბჭოთა სივრცის სახელმწიფოების წარმომადგენლები ვინც იყვნენ ყაზახები, უზბეკები, შურით გელაპარაკებოდნენ მიხეილ სააკაშვილს და ვერ იჯერებდნენ რატო გადაირჩიე. და ნუ მაშინ ჯერ დღესაც შურთ ჩვენი და აი მაშინ ითვლებოდა რომ აი თქვენთან სტუმრად ვიყავი და მე მაშინ ავსტრალიელი ჩემი მეგობარი კონორი მახსოვს და ახლა აი მაშინ მივხვდი რა მასშტაბის გარღვევა იყო ეს ამ ქვეყნისთვის რომ არათუ საქართველოს იცოდა არამედ მესაუბრებოდა ბათუმზე ავსტრალიაში მცხოვრები კაცი მელაპარაკებოდა ბათუმზე და აი მაშინ ვთქვი რომ ეს იყო მართლა ჩემი ქვეყანა საქართველოს რომელსაც პრობლემა ჰქონდა რუკაზე ყოფნის მისი სახელის ხსენების მისი იდენტობის შენების 9 წელიწადში მოხდა ის რომ ავსტრალიაში 23 წლის ბიჭმა იცოდა რომ ბათუმი არის კარგი ქალაქი და 3-ში იცოდნენ 2 წელიწადში უკვე იცოდნენ ხო 9 მე უბრალოდ მიმაჩნია რომ ეს იყო ამ ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე თარიღი არის 1 ოქტომბერი მიუხედავად იმისა რომ თავად აქტი ხელისუფლების შვიდობიანი გადაბარება ნაციონალური მოძრაობის და პირადად მიხეილ სააკაშვილის ბიოგრაფიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღია იმ თვალსაზრისით რომ ზოგადად და კავკასიის ისტორიაში პირველად მოხდა და მე მაინტერესებს განსაკუთრებით ქალბატონი ეკას მოსაზრება რაზეც მე ძალიან ხშირად ვსაუბრობ მაგრამ აი თქვენი პერსპექტივიდან მგონია რომ კიდევ სხვანაირად დავინახავ ქართული ოცნება გასაგებია რომ დგას ფულზე, პროპაგანდაზე, მის რაღაც აი ამ ზონდერ ბრიგადებზე და რაც თავარია რაღაცა ქოცურ ბაბლზე, რომელიც უმეტესად არის ხელის მოთმობით დაკავებული. მაგრამ ამავე დროს არის ძალიან სერიოზული ნაწილი საზოგადოების, რომელიც შეიძლება ქოცი არ არის, მაგრამ ინდიფერენტულია. აი გეტყვიან რომ მიშა როზის რა? იბძოლეთ ხო? ნუ აი მე ხო არ მეხება. აი სახლში შედან მაქსიმუმ აი რაღაცა ყავას ფქვავენ სამზარეულოში და ვიშვიშებენ ძალიან დაბალ ხმაზე. და მგონია რომ აი ამ ხალხის პოზიციაზე უბრალოდ უპოზიციობაზე დგას ქართული ოცნება. იმიტომ რომ არის ერთი დიდი სეგმენტი არის რომელიც მუდმივად იბრძვის და ნაციონალური მოძრაობა ამის ავანგარდში იყო და მე ამიტომ ვარ ამ პარტიაში. იმიტომ რომ თანამოაზრე როცა გჭირდებან და ბიზინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლა კი არ არის აქ რის გამოც ხარ. ამ ქვეყნის წარმატებისთვის ხარ შესაბამისად გზაზე ბიზინა გეღობება და ამიტომ ებრძვი ბიზინას თორე ნაციონალური მოძრაობის თვითმიზანი არ არის ბიზინასთან ბრძოლა ნაციონალური მოძრაობის თვითმიზანი არის ერთიანი ძლიერი თავისუფალი საქართველოს ჩამოყალიბება რა პროცესის დაწყებული ქონდა და ანგრევენ ყოველდღიურად აი ესეთ ადამიანებს რას ეტყოდით აი ქართული ოცნების პედესტალი რაზეა დღეს რაზე დგას და რამდენად ძლიერია ძალობრეობაზე მეც არაფერზე
მეც არაფერზე საერთოდ. ეს სისუსტეა, რასაც აკეთებენ? ნახე ხა გეტყვი თავარი კითხვა, იცი რა, მე არ გამოვირჩევი რა არის სასარგებლო რომ ვილაპარაკო ის. მე რასაც ვფიქრობ, ჩემი სისუსტე და სიძველე. ეგ არის თქვენი სიძლიერე. ხო, ამიტომ გეტყვი ერთ რამეს. მთელი ამ ხრის განმავლობაში, აი 1 ოქტომბერზე, როდესაც საუბრობდი, იქედან მოყოლები ხა ხალხი გადის ამ ძიმე დღეებს, ამ ბოლო წელიწად ნახევარ 2 წელიწადის მანძილზე, თორე ნაციონალური მოძრაობა გადიოდა მთელი 2 ოქტომბრიდან. უბედურებას. ეს ყველაფერი ახლა რაც წარმოუდგენლად და უტანლად მიეჩნია ხალხს, ეს ყველაფერი ჩვენ ზურგზე გვაქვს გადატანილი, ჩვენს მეგობრებზე, ჩვენზე პერსონალურად ხალხის გატაცება, ცემა, რა ვიცი, ციხე, სიკვდილი, არ ვიცი მე ხა დარბევა და ქონების წართმევა გაძევება ქვეყნიდან, საშინელებები, ხო? ამ ადამიანებმა გაიგეს, რომ ეს ყოფილა საშინელება. ყველასთან მივიდა. წელს, ყველასთან ამის თქმა მინდა. გვიან ყველა გაიგებს ამ ყველაფერს, ახლა რასაც ამბობ, რასაც უყურებენ მხოლოდ შემფასებლის თვალით. გვიან ყველა გაიგებს, როგორც კომუნისტურ პარტიაზე გაიგეს. შესაძლებელია პერსონალურად თავად თვითონ ძალიან კარგად იყო, იმიტომ რომ მეტად იპარავდა იმას, მაგრამ იცის, რომ ეს იყო დამპალი სისტემა. საკუთარ თავში ეს იცის და რა თქმა უნდა, ასე გვიან ყველა გაიგებს, მაგრამ ამ ქვეყანას განვითარება ამ გზაზე ბუნებრივია, აგვიანდება და ჩვენ ამას ვერ მოუწევთ, იმიტომ რომ კონკრეტული ადამიანები ეწირებიან ამას, კონკრეტული ადამიანები იხდიან. აი თუნდაც ეხა ჩვენ ფეხდაფეხ ისეთ უსამართლობებს ვეჯახებით, რომ უბრალოდ ადამიანურად არის ძნელი გადასატანი, თორემ მეტი კი არაფერი, ეხა ყველა ჩვენი მეგობარია, ვინც ახლა ციხეშია. ვერავინ ვერ დამწავეთ, პერსონალურად ჩემი მეგობრები არიან პერსონალურად და ყველაფერსო თავი დავანებო, ნიკა გვარამია ჩემთვის მარტო მეგობარი არ არის. ბატონო. ყველაფერსო გავეშვათ. ნიკა არის ჩემთვის პერსონალურად ყველაზე ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე ახლო მეგობარი ჩემს ცხოვრებაში. ამიტომ ვერავინ ვერ დამწამებს, რომ რაღაცა გულგრილად უყურებ ამ ვითარებას, მაგრამ ნახეთ როგორ ამბობენ ახლა. და ნიკას სხვათა შორის ეს არ ეხება და არც მეორე νიკას მელიას, იმიტომ რომ იმათმა იმ გზაზე სწორედ ეს გზა გაიარეს დევნის და ასე შემდეგ, მაგრამ როგორ არის საუბარი? 12 წელი გადიოდნენ ამ გზას. მაგრამ ნახეთ აი პერსონალებს თავი დავანებთ. ეხლა როგორ მიდის თუნდაც ოპოზიციურ არხებზე ლიდი და რას გეუბნებიან. ეს ადამიანები საკუთარი ფეხით წავიდნენ ციხეში. ესეც კატასტროფაა, სწორსა. ლევან მიხეილ სააკაშვილი საერთოდ სხვა ქვეყნიდან ჩამოვიდა საკუთარი ფეხით ციხეში ჩასაჯდომად. იმიტომ რომ ეს ქვეყანა რუსეთში არ წასულიყო. კიდევ გეუნების არ არის ჩემი ოჯახის წევრი. მე მინდა სწორი შეფასება, იმიტომ რომ გამოსავალი სწორად მალე ვიპოვო. ამ ქვეყანა მიპოვოს მალე მეტი არაფერი. მე მიშა სააკაშვილი ჯერ ესეთი არ არის ადამიანი, რომელთანაც ისი ახლოს იქნები. მეგობრული თვალსაზრისით, რომელიც რამე საკითხებს საყოველთაო, აი როგორ ვიტყვა, საჭიროებო საკითხებს შესასარგებლოდ გადაწყვეტს. არ აინტერესებს ამ ადამიანს ეს წყიბლი არ არის. იმას ყავს საქმის პარტნიორები ქვეყნის შენებლობის გზაზე, აკეთებს საქმეს, ხარ მისი მოკავშირე, ხარ მისი მეგობარი, დააშავებ, დაუშავებ ამ საქმეს რამეს. საერთოდ დავიწყდება ოდესმე თუ გიცნობდა. თუ ვინმე მიხეილ სააკაშვილს იცნობს, ის არის მისი ფსიქოტიპი არის ასეთი. დამეთახება. ამიტომ მე რამე პერსონალური მართლა არ გამაჩნია, კიდევ გეუბნებით. აი ყველა აღნიშნავს ეს ადამიანები სხვებს გააჩნიათ პერსონალურად გააჩნიათ ხო იმიტომ რომ ამბობენ რომ ეს ადამიანები წავიდნენ ყველა საკუთარი ფეხით ციხეში და რავაშკაცები არის იმან რა გზა გამოიარა ხო ტრაილერში ჩაკეტილი სამი პრეზიდენტი ხო ნუ ეს გაი რა თქმა უნდა ეს გაივდეს უცხოთანაირად დაიწერება ბოლოს ამ მაგრამ ტრაილერი ჩემოვიდა კაცი ყოფილი პრეზიდენტი პოსტზე რო იყო პროფილი პრეზიდენტებზე არ ითქვის, მაგრამ მე ვაბობ რას თანამდებობა მინდა გაიხსენო ამ კაცის. სტატუსი მინდა გაიხსენო და როდესაც წამოვიდა იყო იმ დიდი ქვეყნის პრეზიდენტის მრჩეველი. ახლაც არის. აი არა ეს ჯოჯოხეთი, ხო, რა თქმა უნდა, აირჩია ეს ჯოჯოხეთური გზა და შემოვიდა ქვეყანაში და რა იყო ქვეყანა? ან უშველიდა ამ ქვეყანას და გადაარჩენდა გარუსებისგან, ან მოხდებოდა ციხეში, ან მოკლავდნენ. ხო მეტი არჩევანი ხო არ ქონდა. მოხდა ციხეში. საკუთარი ნებით გაიარა ეს გზა და ესეც კი გვემეტება, ვთქვა, თითქოს ვითომ ექსტრადირება მოხდა მიხეილ სააკაშვილს და ამ ხელისუფლებას გადმოსცა თითქოს რომელიც ეს ხო წარმოუდგენელი პრეცედენტია. ეს არის ჩვენმა მახინჯებთ ფაქტებს და ბრაზდებით კოცებზე, ისინი სწორად რატო არ აფასებენ მოძ ასე არ ხდება. ისიც არის, ნახეთ აქ ხომ ყველა თითოეული ჩვენგანი ვართ რისკის ქვეშ, რომ მაგალითად შეიძლება ხვალ ჩვენს გავხდეთ შეიძლება გავხდეთ პოლიტიკური პატიმრები, ხო? მაგალითად მე თუ ვიცი, რომ აქ არ არის სამართლიანი თამაშის წესები და ვიღაცას იმის გამო, რომ ჩემს მიმართ აქვს პერსონალური მიუღებლობა და უბრალოდ არ სურს ჩემი სახელის და გვარის რაღაც ხშირად თქმა,
და ხედავ რომ მიხეილ სააკაშვილს რომელსაც 100,000-ობით მომხრე ყავს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ აქვს გრანდიოზული კონტაქტები და გავლენა ამ კაცის სახელის და გვარის ხსენება თუ უჭირს ბევრს ჩემი სახელის და გვარის ხსენება რატო გაუჭირდებათ არ ვიცი ეხლა ხო დაუბრუნდეთ ძირითად კითხვას ნახე ეს ხალხი გუშინ იყო ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერი და მომხრე ამ ხალხის მოყვანილია ბიძინა ივანიშვილი პირდაპირ მნიშვნელობით გუშინ ნამდვილად გუშინ პირდაპირ მნიშვნელობით აი მაშინ როდესაც ყრუ იყვნენ და ვერ ხედავდნენ როდესაც ნაციონალურ მოძრაობას დევნიდნენ იმ წლების განმავლობაში ეხლა შეეხო ყველას და გვეტკიდა საკუთარ თავზე კიდევ ერთხელ თავიდან მათთან ერთად თორე ჩვენ ხო მარტო გავდიოდით ამ გზას არა ამიტომ ეს ადამიანები არიან რა თქმა უნდა მსხვერპლი იმ პროპაგანდის რა თქმა უნდა იმ პროპაგანდის რასაც აწვდიდა იმედი ამდენი ხნის განმავლობაში და რა თქმა უნდა მისგან დისტანცირება უჭირთ და თვითონი რაღაცა მოვლენა ვერ გამოწყდება რომ ასეთი შეცდომა რა თქმა უნდა ამაზე მართლა ესეც ვაჟკაცობაა ბატონო გია და ნახე ლევან როდესაც ამბობენ რაღაცა მოვლენას როდესაც აფასებენ აუცილებლად თითქოს ხარკს უხდიან ამ ქოცებს და ამბობენ მე არც ის მინდოდა მაგრამ არც ეს არ მინდა არ გეგონოთ რომ მე ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი ვარ რა საჭიროა ეს წინაპირობა ხო შეიძლება წინაპირობა ის იყოს რომ მე ქოცი არ ვარ არა ამას ვერ იტყვის იმიტომ რომ გუშინ ნამდვილად იყო ამიტომ ეს დროის მარტივი არ არის ლევან ეს მარტივი არ არის მართლა არა აქედა დისტანცირება აი როგორც მშობლებისგან დისტანცირება მშობლების რეპუტაციისგან დისტანცირებას ვერ მოახდეს ადამიანი იმიტომ რომ მისი ორგანული ნაწილია ასე მათი ბიოგრაფია ქოცური იყო გუშინ და ეს არის ძალიან რთული ამბავი ბევრისთვის რა თქმა უნდა ხო ეს ბევრისთვის ჩვენ ვიყავით და ვართ აქეთ ამ ხარესაც მეორე ხარისხოვანი მოქალაქეები ქოცისგან მე არ მიკვირს რა თეატრალუკიანი განხოცებულისგან ვისაც ხარ იმიტომ რომ ის გუშინ იყო იქ ანუ რა არის იმ ქოცმა უნდა ყოფილმა ქოცმა რომელმაც 2018 წელსაც იმის მერეც ხო კიდე უფრო 24-შიც არიან ხო ეს ხალხი ხა ზოგიერთი იჩემებს რა ეხა ოპოზიცია მაგრამ გუშინ წინაც ქოცი იყო ამ ხალხს არამხოლოდ რაღაცა იმის განცდა აქვს რომ ნაციონალური მოძრაობის გვერდით დგომა მისთვის პრობლემურია არამედ იმის აღიარება უწევს რომ აქამდე ნაციონალურ მოძრაობამ 2 ოქტომბრის შემდეგ რაც თქვა ყველაფერი იყო სწორი ეს უნდა თქვას რომ ამასაც უკვირდები ხოლმე რომ მათ ანგარიში გასასწორებელი და თამასუკი გასასწორებელი აქვთ არა ხელისუფალ ნაცმოძრაობასთან არამედ ოპოზიციონერ ნაცმოძრაობასთანაც იმიტომ რომ ის კი არა მარტო მიშაზე როგორც ხელისუფალზე როგორც საუბრობთ არამედ ნაცმოძრაობაზე როგორც ოპოზიციონერზე იმიტომ რომ ამ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ არავის არ გაუკეთებია იმდენი და ისეთი პრობლემები არ შეუქმნია როგორც მიხეილ სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას და სხვათა შორის აი ცოდვა გამხელილი ჯობია ჩემი აზრით ივანიშვილი რომ ამდენს ბედავს არის იმით გამოწვეულით რომ აი ამ 12 წლის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის რაღაც ეტაპზე დასუსტებამ მისცა მას რაღაც მომენტში შესაძლებლობა რომ ესარგებოდა მაშინ თავარი კითხვა აქ არის აქ იბადება რომელ პარტიას ეჭიდავება მთელი წლების განმავლობაში ახლაც რომ გვეჭიდა ერთიანი კოლექტიური ყოფილა ნაციონალური მოძრაობა მისი მეტოქე იმიტომ რომ ეს ადამიანი სამიზნედ ამ ადამიანს აღებული აქვს ნაციონალური მოძრაობა არა მხოლოდ ყოველწლიური გადახალისებით მისი დაშლის და წევრების გამოხშირვით ეს 13 წელი გრძელდება მოსყიდვით დაშინებით მოსყიდით რეკრუტირებით 1000 რაღაცეებით ლამაზ სახელების დარქმევით ნაკლებად სიმპათიო არ გვინდა ამებზე საუბარი მაგრამ რა ეშლება საზოგადოებას რომელიც ბრძოლის ველზე დგას ნახე ჩვენ ამ არჩევნებზე წაბაგეთ უკვე არჩევნების დღემდე და რატო ჩვენ შიდა კონკურენციაში ვიყავით პოლიტიკური პარტიები ოპოზიციური და არც ერთ შემთხვევაში თავზე ამას არ ვიტყვი იმიტომ არავის არ ახსოვს არასდროს მე მსგავსი რამ შემშლოდეს იმიტომ რომ მართლა შემწხვება ასეთი უმციფრობის რომ ეს გამოვიჭირო საკუთარ თავში რომ ვებრძოდე რომელიმე ოპოზიციურ პარტიას მაგრამ რითი იყვნენ და მოვუგოთ და პირველი ადგილი ვინ გავა მეორეზე საბოლოო ჯამში ოპოზიციაში იყოს პირველი ეს რუს შენ ვერ მოუგებ ჩემო კარგო თორე იყოს მომიგოს იმიტომ რომ მარადიული ხო არ არის ნაციონალური მოძრაობა კაცო იმისთვის არის ეს ნაციონალური მოძრაობა რომ აქ
აი ამ თავარ ბრძოლაში ავანგარდი იყოს, თორე დავანებოთ ამას თავი მეტი ფუნქცია კი არა აქვს ამას ბრძოლის ველზეა, კაცო, არანაირი ამბიცია სხვა არ მაქვს, მაგრამ მე რუს ვერ მოვუგებ. ბიძინა ივანიშვილი ამით იკვებება. ჩვენს კონკურენციას უყურებს. კი, სანამ ბიძინამდე მიდიხარ შუაში ამოშენებული კედლები გაქვს სხვადასხვა პარტიების. და გეუბნება, მოდი რა ცალცალკე, იცი რა, ისე შეგძულდეთ თქვენ ერთმანეთი, რომ მოდი ცალცალკე იასპარეზე, იცი რა ქენი, მოდი შენ ჯერ დაამტკიცე, რომ შენ ამას ჯობი ხარ. მოდი ბაზარზე ისე გამოდი, ჯობია, შენ გახდი მთავარი ლიდერი, იცი რა ხალხს. და მე მეჭიდავე მე. და ამაში გადის დრო და ის კაცი ძლიერდება. ბიძინეიშვილს არაფერი ძალა არ გააჩნია ფულის და ხელკეტის გარდა. არაფერი არ აქვს. ბიძინეიშვილი არაფერზე არ დგას. ძალმომრეობა და ფული. მეტი არაფერი არ გააჩნია. ინტელექტი ამ კაცს არ აქვს, იდეა არ აქვს, თუნდაც მიუღებელი და თუნდაც მამნებლური, აი რაც ქონდათ ახლა მაგალითად ბატონო გადასარევად იცის, რაც ქონდა საბჭოთა ადამიანს ეგ იდეაც არ აქვს. არანაირი ეხლა მოკითხო რაზე იდეალები არ არსებობს. არ არსებობს. აი ეს ადამიანებით განან რაზე დავიჭერ. ბოროტი იდეაც არ აქვს. დავიჭერ, დავაპატიმრებ, გავდევრ, ვაიძულებ ქვეყანა დატოვოს და წავიდეს, ვაიძულებ იმასკნას რა ქვია, გირაო გადაიხადოს, ვაიძულებ საკუთარი შვილის კეთილდღეობის გამო რაღაცა კომპრომისზე წავიდეს და ეს აქ ძალის დემონსტრირებს გარდა მას არაფერი არ შეუძლია, ხო? მარტო ორ რაღაცაზე დგას და რითი იკვებება? ოპოზიციური პარტიების რა თქმა უნდა. ცალცალკე ასპარეზობას. სანამ ბატონ გიას ეს არის ჩვენი მთავარი დამაზიანებელი ფაქტორი და სანამ არ მიხვდები თან ეს ლოზუნგი როგორ თუნდაც ციხეში ჩვენ ყველა გავერთიანდეთ იმისთვის კი არა რომ ჩვენ ერთ პარტიად ვიქცეთ არც ერთ შემთხვევაში ჩვენ ციხეში ვართ გარეთ ვინ ეხლა მე მკითხა რა მინდა რომ ყველა ნაციონალურ მოძრაობაში იყოს ნამდვილად არ მინდა არავინ არ გაიგოს ისე რაღაც მიზიდულობა მაქვს რომ ყველა არ მინდა გაერთიეს არა მეც ჩემი გემოვნება მაქვს ვინმესთვის მისაღებია თუ არა ამიტომ ყველა უნდა ამ ერთი კაცის წინააღმდეგ რუსეთის წინააღმდეგ აუცილებელია ჩვენი ვალდებულება თავისუფალი გარემო უნებრივია ადამიანი და უნდა პირველ ადგილზე იყვნენ იმ ფლანგზე და უნდა მესამე და მან პრინციპული მნიშვნელობა აქვს აი ორ საკითხს ავამატებ სანამ ბატონ გიას უფრო რაღაც ფართო საუბრის საშუალებას მივცემდი. არის ის რომ პირველი ამომრჩევლის დონეზეც ეს არჩევნები მრავალფეროვნებად კი არ გაიყიდა როგორც სიჭრელი. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ და არავის არ მოწონს. და სხვათა შორის აქ მნიშვნელოვანია რომ აი ხალხს რა უნდა. როცა ნებისმიერი გამოკითხვა იქნება თუ რა იქნება, ხალხი გეუბნება რომ გაერთიანდეთ და ყველა დანარჩენი ოპოზიციური პარტიის თითქმის წარმომადგენელი გამონაკლისები არიან რა თქმა უნდა, მაგრამ გეუბნებიან რომ არა, ხა როგორ გავერთიან. მაშინ ამ ხალხს თუ უჯერებ და მიყვებ, ეს ხალხი გთხოვს რომ ერთად დადეკით. ამ ხალხსაც ესმის რომ მაინც და მაინც კი არ უხარია რომ ყველა ერთად უნდა იდგეს, მაგრამ აი ამ სიტუაციის და მომენტუმის გაცდა ბევრ პოლიტიკოსზე უფრო რაციონალურია. და მეორე, ერთ-ერთი ჩემი მოტივატორი, ხო? ამ ქვეყნის დაუძინებელი მტერი არის რუსეთის იმპერია და პერსონალურად ვლადიმერ პუტინი და მისი ადმინისტრაცია, ხო? ეს რაღაცა სისხლიანი რეჟიმი რუსეთის. გაიხსენონ ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებლის მიხეილ სააკაშვილის გარდა და ამ პარტიის დასახელების გარდა ვინმე თუ უხსენებია ზახაროვას, ლავროვს და პუტინს ვინ აყავს ნახსენები როგორც მეტოქი. ამიტომ ამ ბრძოლაში რა თქმა უნდა ყველა ერთნი ვართ, მაგრამ ყველა ერთნაირები არ ვართ. ერთნაირები არ ვართ და FSB გერეუ თუ ესვერი თუ რაც არის სადაზვერვო სამსახურები და სხვადასხვა ეს რუსული იმპერიალისტური საცეცები რაც არის პირდაპირ ითხოვენ მიხეილ სააკაშვილის პერსონალურად და ნაციონალური მოძრაობის და მის გარშემო არსებული იდეების განადგურებას. რა განსხეულებულია ესე აღმოჩნდა 2003 წლის 23 ნოემბერს რომ დაიწყო ეს და დამთავრდა 1 ოქტომბერს როგორც ხელისუფალის შემდეგ მთავარი ნაციონალურ მოძრაობას რაც აქვს ეს არის პირველი პოლიტიკური პარტია რომელმაც ხელისუფლების გადაბარების შემდეგ არათუ თავი გადაირჩინა არამედ მე დარწმუნებული ვარ ნაციონალური მოძრაობა რაც არ უნდა ქნან ახლა იურიდიულად რომ საკრძალონ რა ეს პარტია ყველაფერი არის ახლა იურიდიულად რეგისტრირებული იურიდიული პირის გარდა აი რო აკრძალონ რა დამატებით რაღაცა ფინანსური პრობლემები შეგექმნება მეტი არაფერი და აი თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით რომ აი ამ ფუჭ ნაბიჯებს რომელიც არ ვიცი ახლა მე ისტორია ბავშვობიდან მიყვარს და ნებისმიერი ესეთი დაპირისპირება რასაც ავტორიტარული რეჟიმები თან ბიძინას სასაცილო ავტორიტარია მაინც რა იმიტომ რომ უიდეოა პროვინციული აზროვნების მქონე ადამიანია იმიტომ რომ ფულით ვერ იყიდი ამას
ინტელექტს და ცოდნას. აი ამ ადამიანის შექმნილი ავტორიტარიზმი აი ეს წითელი ხაზი სად გადის თქვენთვის და აი ჩვენ რას ვაკლებთ ამ ბრძოლაში პერსონალურადაც მათ შორის ნაციონალური მოძრაობაც აი რა აგური არის ისეთი რომელიც დადება ჩვენ შეგვიძლია და შეიძლება ვერ ვხედავთ რა კონკრეტულად ამ პარტიას გულისხმობ ამ პარტიასაც კონკრეტულად ამ პარტიას ახლა კონკრეტული შეიძლება პირდაპირ რეცეპტი არ გქონდეს მაგრამ ერთი რაღაცა ნამდვილად ერთიანობის იდეა და კიდევ ერთი რაღაცა მინდა მე მგონია ჩვენ უფრო მეტი ინიციატივა უნდა გქონდეს და კომპლექსები გუნდის შიგნითაც რაღაც ნაწილმა უნდა მოიქცეს ჩემთვის კონცეპტუალური არ უპასუხეთ ჯეროვნად ჩვენდამი პრეტენზიებს ვიღაცა რეგვენმა გვიკარნახა რომ კარგია რომ ჩუმად იყო და პასუხი არ გაცე იყო ასეთი კი როგორ არის ჩვენ გვეუბნებოდნენ რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები გვეუბნებიან რომ არ არის ახლა ის დრო როდესაც შეიძლება პასუხი გაცე არასდროს არ იყო ეს ჩემთვის მისაღები და მე ვფიქრობ თან ხვდებით კი რასაკვირველია ყველაფერზე უნდა გვეპასუხა და ეს ასე არ იქნებოდა საქმე ამ საარჩევნოდაც აი ამ ომის თემაზე სადაც 1000 არგუმენტი არსებობს რომელიც საჩვენოდ იმუშავებდა და აი ამ პროპაგანდის წინააღმდეგ მე აი ეს არ მიყვარს თვითონ მიხეილ სააკაშვილს და უმრავლესობას ლიდერების ნაკლები ისა აქ რა ქვია პრობლემა აქვს რაღაცა მორალური სიცხადე შემოიტანოს და პასუხი გაცეს თუნდაც არასასურველ კითხვებზე რომელზეც პასუხი არის საჭირო მაგრამ აი ამ მედიის კონიუნქტურამ სხვა პარტიების კონიუნქტურამ არასამთავრობო ორგანიზაციების კონიუნქტურამ რაღაც ვარიანტში სამოქალაქო საზოგადოების კონიუნქტურამ ნაცმოძრაობის გარშემო რაღაც კომპლექსების ბუდე დააგროვა რაც ჩემი აზრით ამაზე უკეთესი მომენტი რომ ეხა ეს კომპლექსები საბოლოოდ ერთხელ და სამუდამოდ ამ პარტიის თითოეულმა წევრმა ჩამოირეცხოს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რეგიონებში როცა ვიყავით, ყველაზე მეტად აი სახერო უწითლდებოდათ ამ ხალხს, ჩვენს მხარდამჭერებს ადამიანებს, რომლის კისერზეც და მხრებზეც გადადის აი მართლა ივანიშვილთან ბრძოლის ეს ეპოპეა. ამ ხალხის მთავარი მოთხოვნა იყო რომ უპასუხეთ ჩვენი სიმართლე დავიცვათ. იცი რატო იმან მხნედ უნდა იგრძნოს იქ, იმიტომ რომ ასაც ჭირდება. კი, ჭირდება, იმიტომ რომ მის წინ რო ცხოვრობს ქოცი მეზობელი, რომელზეც ამან იცის რომ ყველანაირად სწორია. იმ ქოც მეზობელს რომ მთელი დღე აიარაღებს ქოცური პროპაგანდა 1000 სისულელით და არგუმენტით და შენი მხრიდან რო იცი რომ ცამდე მართალი ხარ და პასუხს არ უბრუნებ, ითვლება ეს არა დიდსულოვნებად, არამედ სისუსტედ. ასე ზუსტად, იმიტომ რომ ასე ძალის პრინციპია სხვადასხვა გუშინ ერთი საით ჩემთვის აი აღმაშფოთებელი მომენტი იყო. გამოსული იყო აი კოცების ყოფილი ახლა ოპოზიციაშია, ყოფილი თავდაცვის მინისტრი. ლაპარაკობს აი და თურმე ნაციონალურ მოძრაობის არც ერთის დაჭერილი არ არის პირდაპირ. პოლიტპატიმარი არა, ეხა ეს ყველაფერი ყველა ოპოზიცია, მთელი ოპოზიცია წავიდა თინახიდაშელზე ლაპარაკობ. ყველა წავიდა ციხეში, ყველა პარტიის ოპოზიცია ციხეში და ჩვენ კურორტზე ვარ. ხო და არ არის თურმე ყოფილი, ესე იგი მიხეილ სააკაშვილი თურმე არ არის და პირველი არ არის და ის არ არის ყველაფერი ხო? ეგეც და მე უცებ თურმე ესე იგი ეს ქმნის დიქტატურას, კლავს ესე იგი სახელმწიფოებრიობას ეს ხოლო რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, აი ამა საერთოდ გადამყრია. ეხლა ვიტყვი, რომ ესე იგი ის რა დიქტატორი იყო, ის იყო მანიაკი ერთი რაღაც მანიაკალური ფსიქიკის კაცი. ნუ არ ვიცი რა უნდა ვიყო. ეხლა რეალურად თან ამას როგორ ამბობს ის ადამიანმა რომელიც დროსაც ვიღაც წითელაშვილი ფაქტიურად დაიარდა ყველა აბსოლუტურად ყველა სამხედრო ობიექტი და დაიღო და აგია მაგაზე პასუხი რომ არ მოვთხოვეთ იმიტომ რომ დღეს ოპოზიციაში და არ შეიძლება თუმცა იმიტომ რომ ოპოზიციაში გამაოგნებელია ჩემთვის რომ ამიტომ ამათ სულ ბოდიში აქვს მოსახდელი რა ქართველი მოუწევთ ბოდიში მოხდა რა ჩვენი ჭირი როგორ ამ თუ ეს მანიაკი იყო და უკაცრავად შენ ყოფილ ხარ ერთხელ მაინც უნდა მოესმინა მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა გაეროში, ბოლო გამოსვლა რო ქონდა. აი ეს ხო წარმოუდგენელი რაღაცა იყო გახსოვს ეკა რა დონე არის ეს. ფაქტობრივად იწინასწარმეტყველა ყველაფერი ხო? აი გააზრებული იყო ყველაფერი და ადამიანი ხედავს ეს ნათელხმელი და მოსეკი არ არის კაც უბრალოდ არის დიდი პროფესიონალი, დიდი პოლიტიკოსი ხო? დიდი საზოგადო მოღვაწე, სოფლიო მნიშვნელობის. იხტუნავ რამდენიც უნდა და ეს მართლა წვრილფახობა ხო? თურმე ერთი მანიაკალური, რა მანიაკზე ლაპარაკ გარყვნელი და ამას ყველაფერს. ჯერჯერობით ვის უკითხავენ და რას უკითხავენ მორალს. მორალს მიხედავ თავის მხარეს მოიკითხო მორალი რა თქმა და ამორალობა კიდევ რა და კიდევ ერთ ფორმულას ვერ ვიტან კიდევ რა ნაცი
ხო კოცინაცი ხარ თუ რაღაც ასეთი ხო ეს ხო ყველაფერი გასაგებია საიდანაც არის ხო FSB-ს პროექტია შემოტანილია და შემოგდებულია ხო და იოლი ამ შემთხვევაში ადამიანები რომლის არაზროვნები ყოლში დაზროვნება რთული თემაა ხა საერთოდ ისტორიას რო გადავხედავ ხოლმე ძალიან საინტერესო შეიძლება ხა მძიმე რაღაცას ფაქტია ქართველებს დავით აღმაშენებელი არ უყვართ თამარ მეფე უფრო მეტად იმიტომ კი არა მხოლოდ ქალია იმიტომ რომ უფრო აი განცხრომის და მოდუნების სიმბოლოა ეს ახლა თამარის დროს მოდუნება არ იყო რა თქმა უნდა რა შრომობდა და როგორი იხწოდა და რა რები ხდებოდა შედგა თქვენ მოგიხსენებათ მაგრამ აი დავითის წესი ცხოვრება რთული დავითის წესი ცხოვრება არის აქტიურობა დღეს აქ არის ხალხი არის სულ ინიციატივებს თუ მოძრაობა ფაქტიურად სელჩუკები გადარია ხან იქით იყო აღმოსავლეთ საქართველოში ხან დასავლეთში მიშაცა ამ მოქმედების წესი ცხოვრობდა ეხლა რამეს არ გეუბნება თუ მაინც გელაც რო ურტყავენ და გელათ რო იშლება და გელათ არ არის პრობლემა სადადო ამ კაცმა ფიცი მიხელმა სადადო ფიცი რა თქმა უნდა გელათში ხო ზუსტად მის საფლავზე არა აი სწორედ ეს არის ის გზა რომელიც საქართველოს მართლაც მოუტანდა და იმ დანატრ აი წარმოუდგათ მნიშვნელოვან ფუნქციას რომელიც მას დღეს მართლაც ეკნებოდა რა და რაზე მწყდება კიდე ყველაზე მეტად გული რა ასეთი შანსები როგორც დღეს აქვს საქართველოს და სოფლიოში ხა დღეს საქართველოს დაინახოს 2003-დან 12 წლამდე ყოფილი როგორ ეხვეწებოდა როგორ იბრძოდა რომ ყველაფერი ეს დაენახათ რა იყო საქართველოს ყირიმზე უთხრა ეს იყო მიშას იდეა ზუსტად სიტყვას თუ მოусმინეთ რომ ნუ და ამ დროს ეს შესაძლებლობები როგორ ქრება და ეხლა დღეს ნატოს სამიზე დღეს არაფერი არის თქვენ საქართველოს ხიდაშელი გამოვა და უბრალოდ შეაფასეს როგორც მანიაკი და ესეთი პათოლოგიურად გარყვნილი ადამიანი და ლაპარაკია აი ამის უფლება რატომია ბოსის შესახებ ლაპარაკობს სხვათა შორის აი ეს არის რა და უკაცრავად პასუხი მისი ქმარი ხარ მინდა მისი ქმარი კიდე პანიგერიკებს უწერდა იმაში რა ქვია ტაიმში თუ არ ვწდები ხო ნიუ-იორკ ტაიმში ხო ორი ბიზნეს ორი გვერდი იყო მისი ქებადიდების ხო თავი რომ დავონებოთ ხოლმე ხარ მინდა ხა ოპოზიციაში ბუნებრივია არ მინდა ამთებას მაგრამ მე პოლიტიკოსი არ ვარ არასდროს არ გვინდა ბატონო ხო მაგრამ ჯობია აი ხო თქვი არასდროს არ გვინდა და ამ სახელი ხო თქვი უბრალოდ ნახე მე ესე დავიწყებდი მე შეიძლება უფრო რაღაცა ჩემი ასაკიდან გამომდინარეც უფრო მეტი ტემპერამენტი შეიძლება მქონდეს ამ თვალსაზრისით როცა ვიგებ რომ ვიღაც არის ახალ განკოცებული ან რაღაც ეტაპზე განკოცდა პირველი რასაც ვეუბნები რომ არის კეთილი იყო შენი მობრძანება ოპოზიციაში. ბევრმა უნდა იგრძნოს ვინ ხვდება აქეთ რა. რომ ესე არ არის რომ უცებ გამოაცხადა რომ აი ოპოზიცია ვარ და მე მიმყავს ახლა და ჩემი დღის წესრიგი მაქვს. უნდა იცოდე რომ მოედნის მეორე მხარეს რომ გადმოდიხარ სადაც ეს გუნდია. უმრავლესობასაცვია შენი გუნდის მაისური. და უნდა იცოდეს ვისთან მოდის. იმიტომ რომ ეხლა რაღაცა ახალი მოდუსი უნდა და ეს ხო ივანიშვილის ოცნება არის რომ იყოს ოპოზიცია, სისტემური ოპოზიცია, ოღონდ აი ნაციონალური მოძრაობა არის უხერხემლო, უსახური და ფაქტობრივად მართული რა. ოპოზიცია არის ისეთი აქვია სუბარიც არა? კი. ზოგადად ლევან, დღეს ძალიან მძიმე ვითარებაა ქვეყანაში. ძალიან. დღეს არის ვითარება, როდესაც ახალგაზრდების საუკეთესო ნაწილი ჩვენი გარბის ქვეყნიდან. არა, გარბის არა, ციხეშია. ასეთი რამ საქართველოს ისტორიას მართლა არ ახსოვს, როდესაც განგრძობითად აი ამდენი ხანი ახალგაზრდები იყვნენ პატიმრები და ალბათ სავარაუდოდ ძალიან მძიმე საჯელი ამდენი ხანი ნახე, ხა მე პირადად ყველაზე დიდი ხანი 6 თვე ვიყავი ერთ-ერთ დაჭერაზე, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს, მე იყო თქვა პეტრე გელბახიანი, როგორ არა სიკვდილ მსჯილები იყვნენ, ისინი ხო უბრალოდ ესე აღარ ახსოვთ ხალხს ამოგდებული აქვს შევარდნაძის ეპოქა და აღარ ახსოვთ ხალხს რა დღეში აგდებდა ეს რა ქვია, როცა ესენი პარტნიორები იყვნენ მაშინ შევარდნაძის და ქეცუხრიდნენ, მაგრამ როგორ არ იყვნენ სიკვდილ მსჯილების საკანში იყო ასევე ზვიაძიძე გურიც და ამას რა დამავიწყებს ახლა რას მელაპარაკები, როგორ უამრავი ადამიანი, მაგრამ ნახე რისი თქმამი და ახალგაზრდებს როდესაც იჭერდნენ აი ამდენი ხანი თქვათ იყვნენ 6 თვე 9 თვე ხო დაკავებული მაქსიმალური ვადა 4 და 7 წლით მაშინ არავინ ციხეში ამ სასჯელს ეხა ძალიან სარისკო ფაზაში შევედით უყურე ეხა საუკეთესო ნაწილი ჩვენი საზოგადოების მსახიობები მუსიკოსები მხატვრები ექიმები ქალები პედაგოგები არ არსებობს სოციალური ჟურნალისტები ანგარიშგაზეთ იმიტომ რომ მზიამაღლობელი საქმე კიდე ცალკე кейსია იმიტომ რომ ეს ადამიანი აი გული მიკუდება და ადამიანი ბრმავდება ნინო დათაშვილის кейსი წარმოუდგენელი მასწავლებელი რომელიც აი წარმოიდგინე ეგეთი საერთოდ ძალიან ბოროტი ხელისუფალია ეს რეჟიმი იმიტომ რომ ნახე
ძალიან ბოროტი ეხა მე არ მესმის ზოგადად გეობა ეხა გუშინ უყურებდი ანდრო ჭიჭინაძის იმას აზრი არ აქვს რაციონალიზმის ძებნა არა აქვს უყურე ეხა იცი რა თავისთავად პოლიტიკოსების პატიმრობა უკანა მხარეს ფლანგზე იწევს იმიტომ რომ მოქალაქეები რომლებსაც თითქოს და მოქალაქეობრივი ვალის გამოხატვის დროს მარტო ისევალებათ რომ პროტესტი გამოთქვან ადამიანებს სიცოცხლეს წირავე ბრმავდებიან ამ ციხეში კაცო შვილებთან არიან დაშორებული ადამიანი იხოცება რომ მარტო მე ვყავარ ნინოზე მაქვს საუბარი ხო მარტო მე ვყავარ გიორგი ახობაძის ტრაგედია რაც იყო დედა ნუ ადამიანი მოკლეს უამრავ ადამიანი მე ხა გავაზიარე დროების არაჩვეულებრივი სიუჟეტი გიორგისთან დაკავშირებით არ ვიცი ნახეთ თუ არა ბატონო აი ვიტირე მართლა გეუბნებით რამდენი ადამიანისთვის აქ ამ ადამიანის კადრებია ცნობილია და ის არის რომ ასულიერებს ადამიანებს ხან მინდა რომ იცოდეთ რომ ნარკოტიკი ჩაუდეს კიდე უფრო უარესი ფორმით დაიჭირეს და არ დაგავიწყეთ შეხედეთ ახლა როგორც პოლიტიკურ ველზე მიხეილ სააკაშვილი დატესტეს რა მოელოდა სხვა პოლიტიკურ რა უნდა გაეკეთებინათ მათე დევიძეს შეგვაყურებინეს ამ ბიჭის სასჯელი და გვითხრეს ამ ბიჭს 4 და 7 წლამდე განისაზღვრეთ ხო და მისცეს რამდენი 4 წელი და 6 თვე საზოგადოება აღშფოთა მაგრამ არ მიცეს 60 თვის საშუალება დაიჭირეს სხვა ადამიანები ამ დროს მათ შორის ნინო მაგარი გათვლილი აქვს რა რა თქმა უნდა არ ამოგასწორდა პირდაპირ FSB-ია ხო რომ ამაზე რა დაიქცა ქვეყანა არ დაქცეულა აი ხლა ის ბიჭები 53 ადამიანი რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ ელოდება საკუთარ სასჯელს მივცე 4 და 7 დიდი ექსპერიმენტია ჩვენ არ ვიცი მე ამას როგორ გადავიტან ამ ახალგაზრდა ხალხს რომ მიცენ ადამიანებს 4 და 7 წლამდე მართლა არ ვიცი იმიტომ რომ ეს არის ჩემი ქვეყნის საუკეთესო ნაწილი ან რა ლამაზები არიან ბატონო გიო რო უყურებ არ ვიცი ეხლა არაჩვეულებრივი ან როგორი გაუშვი შური და ბოღმაც ჩანს საუკეთესო ნაწილი როგორი გამოადგათ ღმერთო ჩემო ხო არის ესეც იღბები არ ვიცი რა დედები ყავთ ამ ხალხს საოცარი მათ კომენტარებს რო ვისმენ მათ შეფასებებს მე ბრძოლე აქეთ გამხნევებენ ყველას აქეთ ამხნევდა ეუბნებიან რომ ჩემი მეორე შულსაც შემოგწირავო კაცო ეუბნება და ამ ბრძოლიდან არ გავალო ამიტომ ჩვენ ახლა ძალიან კრიტიკულ ფაზაში ვართ ახლა ხო პოლიტიკური კლასი თავისთავად ციხეშია სამოქალაქო სექტორი ციხეშია საუკეთესო ადამიანები რომლებიც აი მაგალითის მიმცემები არიან და არ შემიძლია ხაზგასმით არ ვისაუბროთ ზვიად რატია აი მინდოდა მეთქვა რომელიც გულს მიხედავს უკვე მე რამდენად შეიძლება და ის ლექსი განსაკუთრებული აგრესია პირადი ვენდეტა ივანიშვილი როგორი წინასწარმეტყველება და რა სიღრმე და მე დღეს პროცესზე შევატყევ აი ვიგრძენი რომ ამ კაც გული არ აქვს კარგად იცით აი არ მინდა რაღაც თქვა მაგრამ მე ვიგრძენი რომ ეს ადამიანი მე რუსთაველის გამზირზე არ მახსოვს დღე იქ არის კი როდესაც ბატონი ზვიადი იქ არისო და მე არ ვიცი ამას საზოგადოება როგორ უყურებს მე ზვიად რატიანის მცხენია ციხეში როა თქვენ გესმის მიზეზი რა აი ამას მართლა ვეძებ ის რომ ვერ გაიყვანი კაცი ჩამოვიდა გერმანიიდან და ამბობს რა ასენი აი საზოგადოების აი ესეთი მიდგომა სადამდე შეიძლება გაგრძელოს აი ამას გელაპარაკები ნახე ყველა უყურე ეს თავის მარწუხებს ბოლომდე მოუჭერს და გეტყვის იმიტომ რომ ისა ბოლომდე გადაგეკეთე ეკა თქვენ შენია კაცო შიში ახსენე პირველი შიში დაგორ მოიქცეს რაზე დადგეს აი ბოლო 5000-იანი და ჯარიმა 60,000-მდე ავედი ერთხელ დაიჭირა ცემა იმ ბრბოში შეაგდო ყველას ფეხებით გადაავლებინა მაგრამ კიდე მივიდა ჯიუტად და სულს რა გაუკეთოს ამ რატიას ცოტა ეს ხო ნათქვამი აქვს ივანიშვილს და აგური ჩაარტყა საციხეში ივანიშვილს ეს ხო პირდაპირ აქვს ნათქვამი რომ მე არ მესმის ეს ხალხი რატო ასკდება კედელს თავი იმიტომ რომ იდეალები არ აქვს და არა აღებარია და გარშემო სუეგებზე ორიენტირებული და რა ვქრა ხოლო და მხოლოდ ყავს ადამიანები რომლებიც მარტო გამორჩენის მიზნით დგანან მის გვერდით მეტი არაფერი და ეხლა დაკავებული არის თან შიდა პარტიული აი ამ დაპირისპირების ეს ჩემმა მეგობარმა მითხრა ბატონო გია ღმერთმა არქრას მაგრამ ჩემ მეგობარმა საუბარში მითხრა შეგრძნება მაქვს რომ აუცილებლად დაეჭეს პაატა ბურჭულაძესო ვერ გაიყვანა და აი თუნდაც ის არაფრით გამოიწვია მე არაფერს არ აი 200 დღე ქვეყნის სამსახურში ამას რო წერს გულს უხეთქავსო ამბობს აი შეიძლება აი მე არ გამოურიცხავ ამ ადამიანს ბიზინა ივანიშვილს ყველაზე მეტად ამ ქვეყანაში ეშინია რა თქმა უნდა თავისუფალი ადამიანები შიში აქვს ასე შემდეგ მაგრამ ყველაზე მეტად ეშინია ავტორიტეტების პაატა ბურჭულაძეს აქვს ავტორიტეტი ხო გამოიყვანა მიხეილ სააკაშვილს აქვს ავტორიტეტი როგორც კი დაგინახავს რომ რაღაც ავტორიტეტს წარმოადგენს გინდა სამსახიობო სფეროში და აი ანდრო ჭიჭინაძე სამსახიობო სფეროში მას ჰქონდა ავტორიტეტი, დაინახა აქციაზე, მოკიდა ამბის ხელი დაიჭირა და პაატა ბურჭულაძეს აქვს ავტორიტეტი.
მას შეუძლია თავისუფლად სოფლიოს ნებისმიერ წერტილში ბედნიერად და დაფასებულად იცხოვროს. ივანიშვილს უბრალოდ არ ესმის პაატა ბურჭულაძემ რატო გაიყინა თავი რუსთაველის გამზირზე 100 დღე და ახლაც რატო დგას იქ. არ ესმის მის ცნობიერში ეს შეუძლებელია. ხოდაშორის პაატა მითხრა თვითონ ბატონო პაატა რომ ეხა მეგობარი ეხვეწებოდა ერთ-ერთ საკუთარ კუნძულზე ერთი თვე და გასვენებოდა. ესე როგორ დავტოვოს საქართველო ეხა შეიძლება ხა ამას რომ ამბობ ეხა ხო ამიტომ ეს არ გადის ადამიანი ამ მასშტაბის ხელოვანია. ეხლა როგორ აუ ეგ ხელის საოცრება ნიკა გორომიას ეხლა რა თქვეს ანუ კიდე მეორეჯერ არ ჩამერთვება წულუკიანმა თქვა კომისია მე დარწმუნებული ვარ სამწუხაროდ ამის მიღმა ქალბატონმა თეამ არ ვიცი ქალბატონი არის თუ არა მაგრამ ქალბატონმა თეამ დღეს განაცხადა რომ 4 აგვისტოს ესეც სიმბოლურია იმიტომ რომ 8 აგვისტომდე უნდა დადონ ის დასკვნა 7 აგვისტოს რუსებს უნდა უპატაკონ რომ მიხეილ სააკაშვილი ყოფილა თურმე სამშობლოს მოღალატე 2008 წლის ომი თვითონ ჩვენ დავიწყეთ და გიორგი ანწუხელიძე პიარ შეეწირა ამას რომ იკადრებს ხელისუფლება სამშობლოს მოღალატე როგორ არისო კაცო მათ სამშობლო რუსეთია და მოღალატე ხო ფაქტია და აი ეს უნდა 4 აგვისტოს უნდა დაიდოს და 4 აგვისტოს ასევე ქალბატონი თეა აპირებს რომ შესაბამისი საქმეები რაც ვითომ ამ კომისიაზე გამოიკვეთა სხვადასხვა სახისა შეთითხნილი ეს ჯერ რა ხალხი დაყავს ვინ არის ეს ხალხი ბოლო ნაწილი განსაკუთრებით ეს ქართული ოცნების ჯიბის მომღერლები და აქტივისტები რო დაყავთ რაღაცა წარმოუდგენელს და ლევან ადამიანი მივაყვება მოწმის გარეშე გამარჯობა და ქალბატონ ეკაზეც ჩემზე ადამიანმა ისაუბრა ბატონო გია შვილებს გეფიცებით პირისპირ არ მყავს სახელდაგვარი რა მესხი ეკა შემოვიდა და მითხრა ბოდიში მოიხადეო მეთქი რატო მოვიხადო ბოდიში თქვენთანაც იყო წულუკი და აი ამაზე 4 აგვისტოს საქმეს აღძრა და გაიარა წავიდა და ამას აპირებენ 4 აგვისტოს საქმეების აღძვრას. ანუ ვინც ახლა ციხეში ზის, უნდა რომ აგზნობინო რომ 7-8 თვით კი არც ხეთხარ თქვენ ძვირფასო პოლიტიკოსებო. აი აგერ კიდე დამატებით ლოდებს კიდე. იმიტომ რომ ანუ კალენდარი რო გაქვთ აკიდებული. დღესთან ამათმა მინისტრი რო ყავთ ეს ქალი რაღაცა ძალიან მკაცრი სახელობა და ძალიან ბევრი კაბები რო აცვია ხო? რომელიც 2020 წელს ლამობდა ნაციონალური მოძრაობის სიაში აღმოჩნდა. არა დღეს უკვე დაასახელა რამდენიმე გვარი და მაგან კიდე გივია მიქანაც. და მათ შორის თინა ბოკუჩავა დაასახელა რომელიც ნუ საერთაშორისო ასპარეზზე ყველაზე მეტად უშლის ნერვებს. ძალიან აზიანებს ანი წითლიძე დაასახელეს, გიორგი ბოტკოველი დაასახელეს, კი, გიორგი ბოტკოველი დაასახელეს. დაასახელეს ასევე ანა ნაცვლიშვილი. ანუ დღე ძალიან დიდი სია გამოვიდა სურათი აბერაშვილი, გიორგი ვაშაძე. ანუ ადამიანები, რომლებსაც ედავებიან ორ საკითხს. ერთი არის საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლის ღალატს, ანუ ევროინტეგრაციაში თურმე თინა ბოკუჩავა უშლის ხელს და მეორე არის აი ის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, აქ რომ ბევრი ვითომ ექსპერტი ტიპი საუბრობს მედიებში, რომ აი არ მუშაობს ახლა დღევანდელი პროტესტი და ასე შემდეგ. პირდაპირ დაასახელა ამ ეგრეთ წოდებულმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომ ეს ხალხი უნდა დაისაჯოს, მათ შორის მეორე საქმე უნდა იყოს ხელისუფლებისთვის ლეგიტიმაციის კრიზისის შექმნა. აწუხებთ ხალხო, იმიტომ რომ ხელს რო ვერავის ვერ ართმევენ აეროპორტის დონეზეც კი ვერ ართმევენ ხელს, აი ვიღაცა ვიზას აღება დაჭირდა. სპეცვიზის აღება დაჭირდა, ეხლა ევროპაში გასულიყო ეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ სახელმწიფოში არ აძლევენ. არა, ხო და რამდენიც ხო მოუწია ეხლა გასვლა სადღაც ბრიუსელში იყო თუ ასე. ვიზა დაჭირდა, ვიზა სპეციალურად გაუკეთეს სპეცვიზა, იმიტომ ერთი გასulis. ესე აი ამ დონეზე აქვს საქმე დაყენებული რა. ბატონგია, თქვენი პროგნოზით რით დასრულდება? გამარჯვებით. არა, ეს თავისთავად. მე ამათი სხვა რამეს აი ამათი ფსკერში ჩაშვება რით ნუ ყველა დაიჭირეს. არანაირი გარანტია არ გვაქვს, რომ ჩვენ რო გავალთ ახლა არ დაგვიჭერენ. ეს ესეთი დღეები არავის. ესეთი შეგრძნება და საერთოდ რაღაცა ცოტა იცი როგორი ვითარებაა, რაღაცა ნაკალიც არის თითქოს ხარვეზის რო არ გიჭერენ და თქვა, იმიტომ რომ ჯავრი გაქვს. ხო, რაღაცა ის არის. ანუ ვერ აწუხებს საკმარისად. უხერხული ვითარება. ჩარლი ჩაპლინს კითხეს, სადგირჩევნია 60-ში თუ ჯოჯოხეთშიო რა. თუ სუფთა ჰაერი მინდა და კარგი წყალი, რა თქმა უნდა 60-მა თუ საზოგადოება გინდა რა თქმა უნდა ჯოჯოხეთში მერჩევნია. და მართლა თუ დაგვიჭერენ ღირსეული რაღაცაც იქნება, იმიტომ რომ თუ კი ვინმე არის დღეს არის ციხეში, ხო? ისეც მართლა ქვეყანა უყვარდა იდეის გამოჯდები მართლა ციხეში. იდეალების გამო მარტო იდეა არ არის, იდეალები. ქვეყანაში, რომელშიც იდეალები არ არის, ქვეყანა არ არის რა. შენიჭერი და ამ შემთხვევაში იდეოლოგია არა, იდეალებზე ლაპარაკი. ეს ადამიანები იდეალების გულისთვის არიან ციხეში რო შედან რა. და სხვათა შორის რო ამბობენ ხოლმე
მე ვერასდროს ვერ ვიტყვი პოლიტიკოსები არიან პოლიტიკოსები ციხეში არიან აი ხო ხერხზე რომ მიდგა საქმე ხო ხედავ როგორ წავიდნენ როგორ დასხდნენ ხო არიან და ციხეში არიან აი სწორედ ეგ არის რა აი მსხვერპლი ოღონდ კაი გაგებით ვამბობ შეიძლება მსხვერპლი კაი გაგებით იყოს აი ღირსეული ნაბიჯი აი ვის შეუძლია ღირსეული ნაბიჯი და მართლა ღირსეულ ადამიანს ერთი ნახო მდინარაზე როგორ ჩაჯდება ციხეში ხო როგორ ღირსეული ხელისუფლება არ დაუკარგავთ და რასაც აი იმ გახარეაზე აკეთებენ ეს გენერალი ხალხი და ვიღაცები რომ დარბიან და ერთმანეთზე ჩვენებებს აძლევენ ყოფილი ministrები აი წარმოგიდგენიათ ხელისუფლება რომ შეეცვლებათ აი მართლა ქვეყანაში გახდება კალამის და ფურცლის დეფიციტი გაჩნდება აბსოლუტურად იმიტომ თან ახლა სექტემბრიდან ელოდებიან დიდ კრიზისს ამდენად ინფორმაცია მაქვს დიდ კრიზისის ფინანსურს და ამიტომ რეალურად თანხის ამოღება ჭირდებათ იმიტომ ხა დაიწყეს ჩვენ წრულფეხობით კი რომეო მიქაუტა ხო აი ვიღაცა რომეოთი რომელსაც 250 მილიონი აქვს მე მგონი მოპარული ვიღაც რომეო და სხვათა შორის იმასაც მის საყვარელ დეიდაშვილზეც არის ხო ბატონ უჩელმა ხო მილიარდებზეა ლაპარაკი და ამასთანაც არის კი და რა თქმა უნდა და ხა მანდუკე იმიტომ ფული ასაღებია ამოსაღებია იმიტომ მას აკლია ხო 2 თუ 3 მილიარდი დაკარგა ბიძინემ 4-მდე აირშია ხო კი რაც არის ასე რეალურად სერიოზული პრობლემის წინაშე დადგებიან და საიდანაც ხომ ამოქაჩოს ხომ ასეა რუსეთი მაგას ფულს არ მიცავს უდა თავის გაჭირებია ხომ ასე რომ ნახოთ ეს იგი ფაქტიურად ცხოვრობ ძალიან მუცნაურად მაინც ვიტყვი ამ სიტყვას თუმცა საინტერესო ამას სწორი გაგებით სწორი გაგებით ხო შევატრიალებ ამას ამ კუთხით თან უნდა გითხრათ კიდევ რაღაცას უკაცრავად არა აქ თავისუფალი ტრიბუნა ინტუიცია ჩემი რა სახატავი 인ტუიცია მეუბნება რომ გავვალთ რა მეც დარწმუნებულია უბრალოდ დროს კარგავთ ეს არის თავად ხო აი ყველაზე მეტად მაგაზე მწყდება გული რომ ძალიან სერიოზული აი შემოთავაზებებია ის რაც ყველაზე ძვირფასია დრო იკარგება და რაც თქვენ ახსენეთ ბატონო კი ჩვენ ესეთი საერთაშორისო ველი სანატრალი ქონდა ყოველთვის ეხლა გვაქვს და აი ამ დროს გჭირდება მიხეილ სააკაშვილი რა აი ამ დროს გჭირდება გარეთ მიხეილ და მთელ მსოფლიოს ხოთა შორის უკრაინას არ ჭირდება თქვა თუნდაც ისრაელს ამ შემთხვევაში ეხლა როგორც გინდათ ისე გაიგოთ მე მაინც მგონია რომ ბიძინა ივანიშვილის აი ეს ასე სწრაფი ფორმით დიქტატურის დამყარება პირდაპირ დაკავშირებულია ირანის აი ამ დაკოჭლებასთან ამ ბანაკშია ეს კაცი ხო უკაცრავად პიატკოვსკის უსმენდე ამას წინათ ჩემს საბედოდ ვიცნობ ამ კაცს და უბენტოპი და მან რა დაემართა ბაჩკას ამ შემთხვევაში ლუკაშენკას ხო რატო გამოუშვეს რეალურად ესეთი წინადადება იყო არ ვიცი ხა ჭორის დონეზე არ არის და ამ კაციდან ამ პროფესიი ფაქტიურად პუტინსაც იგივეს მოუპირებდა ხო ჩავიდა კელოგიმასთან და ასე პუტინსაც იგივე მოხდება რაც მოხდა აიათოლასთან ამ შემთხვევაში და ფაქტიურად ნუ ღმერთმაქნას ხო და თუ ეს მოხდება ასე მაშინ რატო იფუჭებ თავს რომ შეხო მაინც პოლიტიკოსი ხარო და ამ შემთხვევაში მოუწია ამ ადამიანების გამოშვება მაგრამ რა მდგომარეობაში გამოვიდნენ თქვენ ნახეთ კიდევ და აი ბოლო რა მაინტერესებს გუშინაც და ეს კითხვა ბევრს აწუხებს და ეკას აზრი ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი იქნება ამას აკეთებს იმის გამო რომ უბრალოდ ამ ქვეყანაში უნდა დიქტატურის დამყარება და მეტი აღარაფერი რაღაც განსხვავებული აზრი და მონარქია ივანიშვილების და ასე შემდეგ თუ ამის მიღმა იმდენად დიდ სავაჭრო გოფს აკეთებს რომ მე ამ ვაჭრობით ბოლოს საკუთარი თავი გადაერჩიეს მაგრამ მე მგონი გაცდა ამას რასაც მანამდე ის რა ძალაუფლების გარანტიებს მიცემს მიდის ყველაფერზე ძალიან მარტივად არის საქმე არაფერი არ გააჩნია. ბიძინა ივანიშვილი და წარმოიდგინეთ ძალაუფლება. ის შეგხვდა ქუჩაში ბიძინა ივანიშვილი პერსონა. მოქალაქე, გამვლელი. თვითონ მე არა, ქოცებსაც რო შეხვდეს არ მიესალმებიან ქოცებით. აი წარმოიდგინეთ, მოდის ქუჩაში ბიძინა ივანიშვილი. წარმოიდგინე უფულო და ძალაუფლების გარეშე. ბიძინა ივანიშვილი უფლო და ძალაუფლების გარეშე არის ზუსტად ის ადამიანი, რომლებსაც საარჩევნოდ ყიდულობს ხოლმე. აი ეგეთი კაცი იქნებოდა. ამიტომ მისი ძალა რაც გახლავთ, ეს ფული და ძალაუფლება. და მათრახი. აქედან გამომდინარე ძალაუფლება. აქედან ეხა გრძნობს რომ ეხა რატო ხდება ასეთი რამ რომ თქვათ ვიღაცების დაჭერა შესაძლებელია ეხლა არც დიდ ინტერესში მის ინტერესში არ შედიოდეს ნახე რაზე დგას ეს ადამიანი ეგრეთ წოდებულ პოლიციელზე, რომელიც უკვე პოლიციელის ფუნქციაც აღარ აქვს, უკვე რაღაცა აი ბადევარი ძაღლებივით არიან. მე მგონი აი ეს კორუმპირებული პოლიციელი რო მაიმებს რო უყურებთ, დარბევებს რო უყურებთ და ახლა ამ მანდატურებზე რო გადმოვიდა მთელი ეს ზეწოლა, რომ მიდით და ჩაწეხლეთ ეს ხალხი და გადაჭერეთ, ხო? წარმოვირებული სხეულებით.
კი, ნახე, ეს დგას ამაზე. კი. და ის ტენდენციას გახსოვთ ალბათ. ნორმატივები ჩაბარა. ღიპი ვისაც ხოდა სამსახური და რო უშვებდნენ, ხო? ნუ ესთეტიკა უკვე აქ მორღვეული ამათან ამას უკვე ესთეტიკა ერთმანეთთან იყო. კი, რა თქმა უნდა. მაგრამ ნახე, დგას იმაზე, რომ ჩემი ძალას და ჩემს ძალაუფლებას ასხივებს ეგრეთ წოდებული პოლიციელი, ამიტომ მას შეეხები, ხალი ხარ, ბავშვი ხარ, კაცი ხარ, ახალგაზრდა ხარ, მუსიკოსი ხარ, მომღერალი ხარ, მსახიობი, ექიმი არ აქვს მნიშვნელობა, წახვალ ციხეში, იმიტომ რომ ჩემი საყრდენი არის მხოლოდ და მხოლოდ ეს. მას შესაძლებელია სულაც არ უნდადეს, ახლა ნინო დათაშვილს თქვა მზია ამაღლობეს არ. სხვა გზა აღარ არის. ამაზე დგას და გეუბნება რომ მე ამას დავიცავ კბილებამდე. აი გეუბნები რომ ჩამოყვები სამარეში წავალ ყველაფრით შევალ აი ამ ბრძოლაში ბოლომდე გავხდები დიქტატორი იმიტომ რომ მე ამაზე ვდგავარ და ამაზე მე ხელს ვერ აი პრემიები რამდენია პრემიები ხო იცით ამ დროს რა ხდება აი ხა ეს მათედევიძის კადრებს რო შეხედა ხო პროპაგანდა როგორც უნდა ისე სამბაბოს მაგრამ რა შეიძლება ადამიანს იჭერენ და თავს იგერიებს ხო და ეს დროში სტარი უჭირავს ეს ეპოქში აი ამისთვის მიცეს 4 წელი და 6 თვე ხო საოცარი ახალგაზრდა და როგორც უნდა ისე შეგიფუთავენ და ესეთ გალბატონი ხარო დაიჭირეს. ნინო და აქეთ იყო ძალადობის სხერბლი ცალსახად როგორ გაყავდა? დავალებები არა აქვს ლევან, საკუთარი დინასტიის შესანარჩუნებლად, საკუთარი დინასტიას აკეთებს. დინასტიას აკეთებს. შეწირავს ამ ქვეყნის მომავალს და ამ გზაზე ვინც გადაეღობება იქნები შენ, მე მათედევიძე თუ ნინო დათაშვილი თუ ნებისმიერი არის მტერი სხერბლებს რა თქმა უნდა. და პირველ რიგში იმ ადამიანებს ინსხვერპლებს, ვისაც შეუძლია ამ ხალხის კოსტუმი. ნელა შეჯამებისკენად წავიდეთ, უკვე 1 საათი და 20 წუთია ლაივში ვართ და ისე გავიდეთ რომ ერთს გავიგეთ და უამრავი მაყურებელი ყავს და მე მგონი ყველაზე მეტი მაყურებელი ყავს, რაც ამ პერიოდის განმავლობაში ყოლია, რაც ეს 10 დღე რაც დავიწყეთ ჩვენი ვებ პლატფორმა და ეს ადასტურებს რომ არაჩვეულებრივი თანაწამყვანები იყვნენ დღეს ჩემთან ერთად და შემაჯამებელი სიტყვები რისი თქმაც გსურთ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გამოხატოთ აი ამ პროცესში როგორ ხედავთ მომავალს უახლოესი დღეების იმიტომ რომ თვეებს ვეღარ ვითვლით ხვალ რა იქნება ისიც აღარ ვიცით ნუ მე მარტივად ჩამოვყალიბდი და ვიტყვი არანაირი მონაწილეობა არჩევნებში არანაირი კოლაბორაცია ამათთან არანაირად ვინც გეუბნებათ რომ უნდა მიიღოთ მონაწილეობა ამ რაღაცა სპექტაკლში რომელიც სამარცხინო სპექტაკლში ეს პირიქში თქვენი ღირსების დანგრევა ჩამოშლა იქნება და ქვეყნის განადგურება არავითარ შემთხვევაში პირიქით 4-ში არჩევნების დღეს უნდა შევიკრიბოთ ყველანი თბილისში და ჩავატაროთ დიდი ყრილობა მე იგივე იდეის მატარებელი რაც ბატონი პატა ყრილობა პატრიოტული ქართული საზოგადოების ყრილობა დიდი ყრილობა რომელიც პირიქით დაუპირისპირდა ამ საზიზღარ აუტანელ მოღალატე რაღაცა ბანდას, რომელიც მხოლოდ იმიტომ არის, რომ გაყოლიფოს ქვეყანა. ეს დგას შიშზე და სიდუხჭირეზე, ხო? რეალურად მეტი ხო არაფერზე, ხო? აი რეალურად ეს რომ დავამარცხო, ამის საჭირო არანაირი კოლაბორაცია, არანაირი შეთანხმება მათთან და საერთოდ ერთიანობა პროტესტთან დაკავშირებით. აი ეს არის ჩემი იდეა. ხო მე ძალიან მოკლედ ვიტყვი, რასაც ვფიქრობდი მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე, როდესაც საქვეყნო საქმეს ეხება საკითხი, მინდა ვთქვა, რომ არ არსებობს სხვა რეცეპტი ერთიანობის გარდა. ერთობა არის ის უნიკალური ძალა, რომელიც ეს მოწინააღმდეგეს ამარცხებს. სხვა პრაქტიკა უბრალოდ არ არსებობს. ამიტომ რაც მალე გაერთიანდება ოპოზიციური სპექტრი ციხეში, თავისუფლებაზე, ემიგრაციაში და რაც მალე ვიპოვეთ ჩვენ ერთმანეთთან დამაკავშირებელ ძაფებს, მით მალე დამარცხდება ჩვენი მტერი. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ერთმანეთს შევჭამთ, ერთმანეთის შესაძლებლობებს გავანადგურებთ და მტერი იხეირებს, მეტი არაფერი არ იქნება. ამიტომ ამ ველზე, ოპოზიციურ ველზე, მე ვინმე მომწოს, არ მომწოს ვიღაცას გახარია არ მოწოს, ვიღაცას მიხეილ სააკაშვილი არ მოწოს, ცუდი პოლუსები ავიღებ, მაგრამ ეგარი მოცემულობაა ჩვენ და საუბედროდ, ყველა მოგწოს, ვინც უპირისპირდება რუსულ რეჟიმს. ამიტომ ყველას ვალდებულებაა, სურვილი და გემოვნების საკითხი კი არ არის. ამ ქვეყნის წინაშე და ღმერთის წინაშე ვალდებულება გვაქვს ეს ქვეყანა გამოვიხსნათ რუსებისგან. ამ პლატფორმაზე ვინც დადგება ბრძოლის ველზე, ყველა არის ჩემი თანაბრძოლი, ყველა არის ჩემი მეგობარი. რაც მალე ვიპოვით ჩვენ
ერთმანეთთან დასაკავშირებელ გზებს და რაც მალე გავერთიანდებით, მით მალე იპოვის ეს ქვეყანა ხსნას და ამიტომ ეს არის უნიკალური რეცეპტი, ეს არ ნიშნავს ერთ პარტიაში გაერთიანებას, ეს არ ნიშნავს ერთ პარტიად ქცევას ოპოზიციის სპექტრს და ესე პრიმიტიულად ნუ უყურებს ხალხი ამ საკითხს და რაღაცა საერთო სიაზე საძაგლურად ნუ იქცევიან, რომ თითქოს ვიღაცა ესეთი ლენჩია, რომ ვიღაცას ეს მიაჩნია, რომ ერთ პარტიაში უნდა არც ერთ შემთხვევაში. ერთ საქმეში გაერთიანება კი ნამდვილად არის ჩვენი ვალდებულება და პატრიოტიზმი დღეს სწორედ ასე დგას საკითხი, რომ ამაში ვლინდება. შეგვიძლია ჩვენი ეგოები უკან გადავწიოთ და საქართველოს ინტერესი წინა პლანზე დავაყენოთ. თავისუფლება პოლიტპატიმრებს ყველას უკლებრივ და რა თქმა უნდა თავისუფლება ჩემს ქვეყანას რუსებისგან და ამაში ყველას წვლილი არის განუზომელი, ვინც კი დადგება ამ ბრძოლის გზაზე და არ შეუშინდება იმ რისხანებას, რასაც ყოველდღე ავლენს დიქტატურა. ერთი მხოლოდ რა მონტესკიეს აქვს ნათქვამი ფანტასტიკური რაღაცა, ფანტასტიკური. თუ არ ხარ მოქალაქე, ხარ მაშინ მონა. ან ხარ მოქალაქე, ან ხარ მონა. თუ გიდათ რომ მონები იყოთ, შუა არ არსებობს, რომ თუ გიდათ მოქალაქეები იყოთ, ხო? მაშინ ესე იგი იყავით მოქალაქეები. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ დღეს მობრძანებისთვის. მეც მიმაჩნია შეჯამების სახით, რომ ერთიანობას არ აქვს ალტერნატივა. ჩვენ ერთ პარტიაში გაერთიანება არ გვსურს და არ არის თვითმიზანი, მაგრამ მიზანი არის ის, რომ ის ადამიანები, ვინც თვლით, რომ გიორგი ანწუხელიძე გმირია, ვინც თვლით, რომ 9 აპრილი რუსეთის მოწყობილია, ვინც თვლით, რომ ვლადიმერ პუტინი ამ ქვეყნის დაუძინებელი მტერია, ვინც თვლით, რომ ივანიშვილის მონარქიისთვის არ შექმნილა ქართული სახელმწიფო, უნდა დავდგეთ ერთად, ერთ მოძრაობად, ერთ დიდ წინააღმდეგობის მოძრაობად. როდესაც მოვიშორებთ ამ ჩემი აზრით ბოლო სახადს, რაც კი შეიძლება ამ ქვეყანას დაემართოს და მივალთ იმ რაღაცა ბიბლიური 40 წლის დასასრულამდე და გავივაკებთ, მერე შეგვიძლია ვილაპარაკოთ მრავალფეროვნებაზე, პარტიულ იდენტობებზეც, პროგრამულ დაპირისპირებებზეც და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც მიჯრით ერთი და იგივე სართულზე რუსთავის და სხვადასხვა ციხეში სხედან ჩვენი თანამებრძოლები, პოლიტიკური ლიდერები, ჩემი ასაკის არაჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა პროფესიას ეუფლებოდნენ ან არიან უმაღლესი ფორმის პროფესიონალები არიან ციხეში, ახლა ჩვენ არ გვაქვს ამის დრო. ან ვდგებით ერთად საქართველოს მხარეს, იმიტომ რომ იქით არის კონსოლიდირებული ბოროტება რუსეთის იმპერიის სახით, აქეთ უნდა იყოს ამ ქვეყნის გამარჯვების სრული კონსოლიდაცია, ერთ ძალად და ერთ მუშტად. ხვალ დღის წესრიგის ლაივი იქნება 11 საათსა და 30 წუთზე, ხოლო საღამოს ტრადიციულად 22 საათზე იხილავთ პოზიციის ლაივს. დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით.